Riposevo sul carro di Gesù Cristo, adesso con questa mano la parte di Gesù Cristo. Oh, lascia! Თუმცა ახლა აქ ვართ, მოვიდა ეს მშვენიერი დღე და კიდევ უფრო მიღარია თქვენთან შეხვედრა. და რა თქმა მეგობრებო, ეს 2017 წლის პირველი ნიჭიერია. გილოცავთ ყველა შობა ახალ წელს. მეც გილოცავ და დარწმუნებული
დაწყნებული ვარ ჩვენაირად თქვენ ელოდებოდით როდის გავიდოდა ეს ორი კვირა და როდის შევხვდებოდით ამიტომ სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ ვანიკო სასწრაფოდ უნდა დავიწყოთ გიორგი თუმცა ვერ დავიწყებ თუ არ ვთხოვთ ჩვენს პატივცემულ ჟიურის მაშა სამივესალმოს მარჯანიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ლევან ტულაძე იგივე ჯოლა აი ტრადიციულად დინდინა ბიჭით მოემართება ჯოლა რა თქმა უნდა იმილი იმილი აჭარაკი საკეთესაა ხალხი წესალმება რა თქმა უნდა ჯოლას აგერ სელფებსაც იღებენ აბა რა იმესალმოთ ლევან ტულაძე იგივე ჯოლა ყოველთვის სამყარელი მსახიობი და ტელეწამყვანი რუშკა მაყაშვილი აი ყველაზესი ალა ალა ლამაზი კაბაზი როგორ მომწონს და ლამაზი რუშკა იმესალმოთ რუშკა მაყაშვილი ალ ბატონებო და ბატონებო საქართველოს პირველი ლედი მაკა ჩიჩუა ინა ინა ჩვენი დებატალი პირველი ლედი როგორც ყოველთვის და კიდევ უფრო და უფრო დამეთანხმებით ყველა ხალხის მეთანხმება არ უშენს ნივესალმოთ მაკა ჩიჩუა უსტავი ორი სახე და წამყვანი ზალუგუმაშვილი ახოვანი ინჯი სიმპათიური ზალუგუმაშვილი ნივესალმო გესალმებით ჟიური, პატივცემულო ჟიური. და მე მაყურებელს მინდა მივმართო, ვუთხრა რომ როგორც ხედავთ, ნიკა გვარამია არ იმყოფება აქ გასაგები და ძალიან სამწუხარო მიზეზების გამო და აქვე არ შემიძლია არაღნიშნო და არ დავძინო, რომ ყოველგვარი ზალადობა არის გაუმართლებელი, ნებისმიერი სახის ზალადობა არის გაუმართლებელი და ჩვენ კაცრად ვემიჯნებით ზალადობას და ვგმობთ. მე როგორც ვიცი, ზალიკოს უნდა გითხრას რომ რაღაც ერთ-ორი მე ნამდვილად მინდა მხოლოდ ორი სიტყვით გამოეხმაურო იმ ფაქტს, რაც მოხდა ორი დღის წინ. ფაქტია, რომ ძალიან ცუდ მოვლენასთან აქვს საქმე. ეს იყო პირდაპირი ძალადობა, თან ძალადობა პოლიტიკური ნიშნით. და მე ვფიქრობ, რომ ამ ფაქტს თავისი კონკრეტული მიზეზი და ახსნა აქვს. ეს არის დაუჯელობის სინდრომი, რაც დღეს ქვეყანაში სუფევს. ეს დაუჯელობის სინდრომი არ ვრცელდება ყველაზე, ეს ვრცელდება გარკვეულ ოჯახებზე და გარკვეულ ჯგუფებზე ადამიანების, ალბათ იმ ადამიანების, ვინც ხელისუფლებასთან არიან ძალიან დაახლოებული. და ეს ასე იქნება ამ ქვეყანაში, მანამდე ვიდრე კანონი უფრო მაღლა არ დადგება, ვიდრე ვიღაცის შვილობა ბრწყალებში. რაც შეეხება ნიკას, მე იმედ ვიტოვებ, რომ ერთი კვირის შემდეგ ნიკა ისევ ჩვენთან ერთად იქნება და ერთად გაუძღვებით ჟიური. ზალიკო, მე მგონი საქართველოს ერთადერთი ქვეყანა სოფლიოში, სადაც შეიძლება ნიჭიერის ჟიურის წევრი ვერ მოვიდეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მას თავს დაესხნენ და ფიზიკური ძალადობა განახორციელეს მასზე. მოკლედ, ჩვენ დარწმუნებულები ვართ და იმედს ვიტოვებ, რომ ძალიან მალე დაგვიბრუნდება ნიკა და ახლა კი გავაგრძელოთ მეორე ნახევარ ფინალი და აქვე შეგვიძლია ვთქვა, თუ რა პრიზს მიიღებს ნიჭიერის გამარჯვებული. გამარჯვებულს სალვუს დეველოპმენტი გადასცემს ოროთახიან ბინას ბათუმის ცენტრში დასრულებული რემონტით. Salvus Batumi. Salvus Development-ი თავაზობს სიახლეს, ახალ პროექტს. მრავალ ფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი Salvus Apart Hotels. Salvus Apart Hotel-ი თქვენი გონივრული ინვესტიციაა. და მივესალმოთ ჩვენს მეგობარს საგას ოთახში ნიკა გრიგოლიას, გილოცავთ ახალ წელს. ნიკა! ნიკა! მეც გილოცავთ ახალ წელს ჩემი კომფორტული და იდეალური ტემპერატურაზე გამთვარი საგას ოთახიდან და აქ არიან ჩვენი კონკურსანტები, რა თქმა უნდა, რომელთან ერთადაც მე გამაგრებული ვარ. ახლა კი წარმოგიდგენთ პრინა მაგდას, მაგდა ქარქაშაძეს, გოგონას, რომელიც
კასტინგიდან გახსოვთ, რომ ის ძალიან ფრთაფარფატა ნარნარა გოგონა იყო, ახლა კი ნამდვილ ჰარლი ქვინად გარდაისახა. ეხლა წაპირებ ჰაერში აიჭრა და იფრინო და რაღაცა ოცრებები გააკეთო ისეთი როგორც ნამდვილ სუპერ გმირს შეეფერება. მართლა? მაშინ მოდი ცია გავაკეთო შენი ნომერი უთხრათ შენს მაყურებელს, რომელზეც უნდა დაგირეკო აუცილებლად იმისთვის, რომ შენი ფრენა ფინალშიც ვიხილოთ. 093-333-1 დაურეკეთ მაგდას თუ გსურთ მისი არაჩვეულებრივი ნომერი ფინალშიც ვიხილოთ. ახლა ეს მოემართება მოფრინავს თქვენთან სცენაზე იქამდე კი აფრინეთ ზარები მის ნომერზე ჩვენ ნახავთ ვიდეოს. აღქმევანებული ვარ. ესე საცეკვაო ნომერი დიდი ხანი არ მომწონებია. ცოტა ხანი გავიტში და მეგონა რომ ადამიანებს მართლა შეუძლიათ ფრენა. მართა 4 კი გაგდა შეგიძლია. შეგიძლია წახვიდე. გაფრინდე, გაფრინდე. ყავს პატარა ძმა 9 წლის, მექი ქვია, მიქაელი. დაშვები. დავის. როგორ ხარ? კარგად, გამართლეს. მიდი შევიტანო. ბავშვებიდან შედავს, რომ სახლში ცეკვავ ხოლმე და ბოლოს თვითონაც გაუჩნდა სურვილი. როცა სახლში დავიწერ ხოლმე, მინდა რომ ცეკვავ ვაჩეროთ. რა ჩავთო? ჯუჯონი. ჯუჯონი კენადა. ლინონი? ლინონი. მაგდასთან ერთად როცა ცეკვავ, მაშინ არის ყველაზე კარგი ჩემთვის ცეკვა. 1 2 3 4 7 8 აი ვიცი ხა გულ შემატკივრობს მთელი გული. მაგალ კლასელები მეკითხებოდნენ შენზე რა და ანუ ძალიან ბევრი მეკითხეს ანუ რამდენი დასვენებაზეც მნახე პატიურები არიან. არც ისე შეიძლება მოგეწონება. ან თან ეს ამბავი მომწონდა რომ ბევრთა ყონის თემელი ყავდა და თან არ მომწონდა იმიტომ რომ მე ვიცი ყავდა. თავი ზემოთაცია ხო? ხა ხა ვიცი. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გადავა და მოიგეს ნიჭერს. ძალიან მიდა რომ იმედები არ გავისრო და ფინალში გადავიდე. მაგდა ქარქაშაძე. ჩიაფასოს მაგაკ თო ჩიაფასეთ მაგდა. მაგდა.
სადღაც კულისებში შეგხვდი და ვერ გიცანი ესეთი გარდასახვა. ერთი ძალიან საინტერესოა რომ შეგიძლია უცებ აი მჰაეროვანი მფრინავი მაგდასგან უცებ აღმოჩნდეს ესეთი ხულიგანი, ძალიან ესეთი მებრძოლი ძლიერი. საკმაოდ საინტერესო გამოვიდა შენი ახალი იმიჯი, შენი ნომერი, კარგი მოცეკვავე ხარ. Да, ну, а ეს ფრენა ძალიან გიხდება. Мე ვფლი რომ ძალიან კარგი ნომერი გამოგივიდა. გილოცავ, მე მომეწონა ძალიან. Ола, ты შეიძლება გითხარი 2-4 სიტყვა? მოგესალმები. საშიშკალზე. მე მინდა გითხრათ რომ მე მქონდა შეხება ამ ფრენის ამბავთან. თეატრში რამოდენიმეჯერ წადეთ ვეცადეთ რომ ესეთი ეფექტი გამოგვეყენებინა და ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია. მე ვიცი რამდენად რთულია ეს ფიზიკურად ჩვენი ძალიან ჯანიანი კარგი ბიჭები წახთენ მართლა გითხრათ და ვერ გააკეთეს ეს, ამიტომ თქვენ ორმაგად და სამაგად ხება და დიდება ჩემგან, იმიტომ რომ ვიცი რამდენად რთულია ამ კულბიტების გაკეთება ჰაერში. მადლობა რუსკარას ბეთვის. მაგდა. მე ეჭვიც არ მეპარებოდა რომ ახლა სცენაზე სუპერ გმირი იდგებოდა, მაგრამ აი პირდაპირ ჰარლი ქვინს არ ველოდებოდი. მართლა ძალიან მაგარი იყო, ზოგადად მე ძალიან მომწონს ეს სტილი, თან ცეკვა, თან ფრენა. ცოტა შემშურდა კიდე შენ, იმიტომ რომ ძალიან მომინდა. საერთოდ არ მომინდა რომ დამთავრებულიყო ეს, იმიტომ რომ რაღაც ფილმი ვით იყო ეს ყველაფერი. მე მგონია რომ შენ იმსახურე ფინალში გადასვლას, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან მაგარი. მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის, მე მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ რომ აი ესე ლამაზად და ძლიერად მაგდა გადაფრინდეს ფინალში, მაშინ თქვენ უნდა მოიმარჯვოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მას ნომერზე 093-333-1. დამხურვალი აპლოდისმენტებით გავასილოთ მაგდა კარკაშაძე. ის პოინტი სახალხო ქალაქად გადაიქცა. ქალაქის თბილისის ცენტრიდან 12 წუთში თქვენ შოპინგის, გართობის და დასვენების ქალაქი გელოდებათ. გაიხანგრძლივეთ სახალხო განწყობა ის პოინტში და ახლა საგას ოთახში გადავინაცვლოთ ნიკა გრიგოლიასთან. ნიკო! ვანიკო! ვანიკო, საგას ოთახში ტემპერატურა იმატებს მაღლა იწევს. ჰიპ-ჰოპის დრო მოვიდა, ძალიან მაგარი ჯგუფი დგას ჩემთან ერთად, Me and My. მე და ჩემი, ანუ მე და ჩემი და არავისი სხვისი, ესე ქვია, ამ ნაკრებს ადამიანების, ჩემს მეგობარ ბიჭუნებს, მეგობარ გოგონებს, სულ ჩემიანები არიან. მოკლედ, მათი ნომერი უნდა გითხრათ, რომელზეც უნდა დარეკოთ იმისთვის, რომ ძალიან მაგარი ჰიპ-ჰოპი ფინალშიც ნახოთ და ეს ნომერია 093-333-2. Me and My. მოემართებიან ისინი თქვენთან სცენაზე, ჩვენ კი იქამდე რა თქმა უნდა რას ვიზამთ. ვიდეოს ნახავთ. ხორებს და გეუბნებით კიდევაც. მეც გეუბნებით ის. ხა ჩვენ გადავწყვიტეთ მოსულიყავით ის პოინტი და უეთამაშოთ. I just want to know. I mean, shit, to be honest with you, man, she's a bad thing. Fine as hell. Think it's fuck. Oh my god. That's my baby. Caroline, you divine. Mighty fine. Shorty really know the price. Like a pro. Fuck you, dog. Holy shit. Where are you now that I need you?
გოგოებო. აბა ჯიურის მოუსმინოთ. როგორ მოგეწონათ მი ენდ მაი რუსკა? რუსკა? მი ენდ მაი სულ ჩვენები, სულ კარგები, სულ ჯიგრები, ხო. უნდა ვთქვა ცოტა ძალიან მაგრამ ამიტომ ხარ, ძალიან მაგრები ხართ მართლა. მეც ველოდი. აი, იმიტომ ველოდი მეც, რომ კასტინგზე იყო ძალიან მაგარი. ძალიან მაგრები ხართ ეხლაც, არ ჩამქოლოთ. ძალიან მაგრები ხართ ეხლაც, არ ჩამკოლოთ, უბრალოდ ველოდებოდი იმას, რომ კიდე უფრო მაგრები იქნებოდი. ეს იყო ძალიან მაგარი, ველოდებოდი უბრალოდ კიდე უფრო მეც. ამიტომ კარგები ხართ, კარგები ძალიან. ვერ მივხვდი უბრალოდ ის ფარი რაშუაში იყო, იქნებ ერთხელ მაინც ჩავარდნილიყო ერთი ბურთი, მაგრამ სამაგიეროდ გამახსენდა ძალიან კარგი რამ, რომ ხმა უნდა მივცეთ ზაზა ფაჩულიას. ჰეშტეგი NBA World ზაზა ფაჩულია, აუცილებლად. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ჭოლა, გთხოვთ. მე არ მინახავ ხარ კასტინგზე, ამიტომ ძალიან მომეწონა ახლა რაც იყო. როგორც მას მე ვერ გავიგე მართლა კალათბურთს ველოდი რაღაცას ველოდი კალათბურთს სამბავში, მაგრამ ჯანდაბას ფაჩულია სამბავში მაინც კარგი იყო ყველა. გისურვებ ძალიან დიდი წარმატება, ძალიან კარგები ხარ, ძალიან კარგი სინქრონი იყო გასაკუთრებით მეორე ნაწილში და უფრო ბევრი რაღაცები შეიძლება. უფრო მეტი და უფრო მაგრად გააკეთებ შემდეგში. ველოდები და ზალიგო გისმენთ? ხო, დავიწყებ კალათბურთით, იმიტომ რომ მე ჩემი სენტიმენტები მაქვს ამ სპორტთან დაკავშირებით და სიმაღლეზე მეტყობა ალბათ. თუმცა კალათბურთი იქით იყოს, რა ვიცი, მე პირველ ტურშიც მახსოვს კარგად გამოსვლა პირველ ტურში თქვენი, მაშინაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინეთ და მე ვთვლი რომ დღეს კიდევ ერთხელ დაამტკიცეთ რომ თქვენ ღირსეულად გადახვედით ნახევარფინალში. ნამდვილად ღირსეული ჯგუფია. და მე ვთქვი რომ ამ მიმართულებით აი ჯგუფურ ცეკვას თუ ვიგულისხმებთ ამ ჯგუფში თქვენ ნამდვილად ლიდერები ხართ, რომლებაც შეიძლება იბრძოლოს ბოლომდე. ასე რომ წარმატებას გისურვებთ და მაყურებლის მხარდაჭერას გისურვებთ კიდევ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და უშვენიერესო მაგა, დია. გამოიყურებით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სცენაზე როგორ გამოიყო, არაჩვეულებრივად საინტერესოა თქვენი აი ეს რაღაცა სინთეზი, რა ტიპაჟებიც ხართ. და ეს კალათბურთის ფარიც, ნუ დეკორაცია იყო რა. უნდა ზაზაფაჩულიას ამახსენო მაგას. მე ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა ჟიურის მაყურებელს კი მოუწოდებთ. თქვენ თუ მოგეწონათ და გსურთ რომ მი ენდ მაი იყოთ ფინალში, მაშინ ახლა მე უნდა დავურეკოთ მათ ნომერზე 093-333-2. ურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ მი ენდ მაი. იჭიერის პარტნიორია Line Credit-ი, სწრაფი სესხი მოქნილი პირობები. და ასევე პროექტის პარტნიორია Saga. Saga ცხოვრება გამარტივებული. Saga ყოველი ლაივის ბოლოს გამოავლენს ერთ-ერთ კონკურსანტს, რომელსაც მიეცემა დამატებითი შანსი, რომ მოხვდეს ფინალში. ამ ყველაფერს აგვიხსნის ნიკა გრიგოლია უკეთესად. ნიკო! ვანიკო, რა თქმა უნდა, აგიხსნით ძალიან კარგად, იმიტომ რომ Saga-ს ოთახში ისეთ კომფორტში ვარ, აქედან შეუძლებელია რამე ვერ აგიხსნათ იდეალურად. მას შემდეგ, რაც დასრულდება დღევანდელი შოუ და გვეყოლება ორი ფინალისტი, ერთ-ერთი რომელსაც მაყურებელი აირჩევს და მეორე რომელსაც ჟიური დაასახელებს, ამ შემდეგ Saga კიდევ ერთ კონკურსანტს მისცემს შანსს რომ მოხვდეს ფინალში. 4 ლაივის განმავლობაში 4 ასეთი კონკურსანტი გვეყოლება და მათთვის ხმის მიცემის შესაძლებლობა გექნებათ Saga-ს ოფიციალურ Facebook გვერდზე. ის კონკურსანტი, რომელიც ყველაზე მეტ ხმას დააგროვებს, იქნება Saga-ს რჩეული და დამატებით კიდევ ერთი ფინალისტი, ანუ ის დაემატება ფინალში. ახლა კი წარმოგიდგენთ შემდეგ კონკურსანტებს, წყვილს, რომელიც უზომოდ არიან ერთმანეთზე შეყვარებული, Andrea და Silvia. Ciao bella. Ciao bello. Ciao, Zmao. Come state?
Tutto bene, grazie. Mi chiamo Nika. Io sono georgiano, sestafoniano, you know? Yes. Mi scusi, mi vengono in un'altra settimana di Italia, ora mi vengono in un'altra settimana. Mogled, un da scegliere se non Andrias da Silvias numeri. Nulli sfra sami samasi, samas sami. Vrekavt am numerze, tu gwindarom pinoashis nakhot, is udidesi raodenobit sikvaruli da vneba, romelis ekhla scenidan tsamoase, rom moemzadet, daureket mat autsidoblat, ikamde ki chven nakhavt videos. Grazie a voi. ეს ჩვენი მეორე ვიზიტია საქართველოში. ძალიან მოგვეწონა ქალაქი თბილისი. ძალიან მოგვეწონა საჭმელიც. გავსინჯეთ. სახელს ვერ ვიხსენებთ. ნახევარფინალისთვის ახალი ნომერი ჩამოვიტანეთ. ძალიან განსხვავებულია პირველი ნომრისგან. უფრო რომანტიულია. ვოცნებობთ ფინალში მოხვედრაზე. მართლა ჩვენი ცხოვრების ოცნებაა. და კიდევ. კიდევ რა? და კიდევ ის, რომ ერთხელაც ვიცეკვებთ ქართული მაყურებლისთვის. Andrea da Silvia! Thank you.
გამო მეც როგორც მიდოდა ცეკვა, მაგრამ პარტნიორი არ მივარო. ვერ მოგართვი, ვანიკო. სასწაული, ბრავო. ყოველთვის დავისწოთ. რას გვეტყვის აი ამ რაღაცნაირ ცეკვაზე? ჰა? ჭოლავადია? ა შესანიშნავი იყო ჩვენ ბატონო. შეიძლება ხო ცოტა გული დამწნა ლოგინზე. კალათბურთის ფარის არ იყოს შეერთი, იმიტომ რომ დეკორაცია და ამ ბიუჯეტების შემცირების მომენტში ტკივნეულად მოქმედებს. და მეორე ერთი მეტი მინდოდა კაცო ლოგიში მოხვდარი ყამბები კარგად დაიწყეს ძალიან და რომ გადმოვიდნენ მერე მეწინა. მაგრამ ფინალი ძალიან კარგი, ეს ხუმრობით ყველაფერი ძალიან კარგი იყო. არაჩვეულებრივი დიდი მადლობა, ძალიან გზნობი არა, ძალიან ამაღელვებელი სასიყვარულო ისტორია, რომანტიული ისტორია მოგვიყევით და მე ლოგინი ცოტა გამოგეყენებინათ, კარგი იყო. დიდი მადლობა. მადლობა მაკარას გვეტყვის. აა მე მინდა ვთქვა რომ იმის გარდა რომ ფიზიკურად და არტისტულად და თვითონ ცეკვის მანერა, ცეკვა რო იციან კარგად, ეს ძალიან კარგად ჩანს, მაგრამ ამასთან ერთვის დიდი სიყვარული. ეს სიყვარული ყველაფერში ვლინდება, თითოეულ მათ მოძრაობაში. ეს კიდევ უფრო ამძაფრებს მათ აი ესეთ არტისტულობას და სცენაზე დატრიალებულ აი ამ რაღაცა ისტორიას, სასიყვარულო ისტორიას. არაჩვეულებრივია, ნამდვილად კარგი ნომერი გვაჩვენეს. მადლობა. მადლობა. ბაჩატას ექსპერტს ზალიკოს მიმართოთ, თუ შეიძლება. მე მინდა ვთქვა, რომ არანაკლებ ძლიერები აღმოჩნდნენ ანდრეა და სილვა არაბაჩატას მიმართულებით სამხრეთ ამერიკული ცეკვებში. ну ეს უნება განსაკუთრებით ჩანს და წინა პლანზეა, თუმცა დღეს სრულიად საპირისპირო და ამტკიცა ამ წყვილმა, იმიტომ რომ წმინდა ევროპულ თუ ამერიკულ ჰანგებზე შეიძლება ზუსტად იგივე სიმძრაფრით ამ ნების და სიყვარულის გადმოცება როგორც სამხრეთ ამერიკულ ცეკვებში. მე ძალიან მოხარული ვარ ზოგადად ეს წყვილი ღებულობს მონაწილეობას ნიჭიერში და მე კიდევ დიდი სიამოვნებით ნახავდი მათ გამოსვლას ფინალშიც. მადლობა რუსკარას გვეტყვის რუსკა. აი მე ვგიჟდები თქვენ სიყვარულზე, ვგიჟდები თქვენ სხეულის ენაზე. არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის. ისე ცეკვავთ და ისე მოძრაობთ, რომ არც ერთ მოძრაობას არ იტყუებით და როგორ შეიძლება, რომ თქვენ არ იყოთ ფინალში და როგორ შეიძლება, რომ ეს ყველაფერი საერთოდ ვინმეს არ მოსწონდეს და ყველა მივდივართ აქეთან და ბაჩატას ვწავლობ. ასეა. მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მოუწოდებ. დუქსურთ ასეთი ვნებიანი ცეკვა იხილოთ ფინალშიც, მაშინ ეხლავე მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მათ ნომერზე 093333. და მხურვალი აპლოდისმენტებით გავაშილოთ ანდრეა და სილვა. სილვია უბრალოდ ჩემს ალბათ რა. და აქვე გეტყვით, რომ პროექტის პარტნიორი და გარეთ წარმოდგენილი ნომრების მსხვებელია სადაზღვეო კომპანია ალფა. ალფა განვითარების 7-წლიან პერიოდს ითვლის და 100%-ით ქართულ კაპიტალზეა დაფუძნებული. ალფა ორიენტირებულია მომხმარებლის კომპლექსურ და ხარისხიან მომსახურებას და ალბათ მიხვდით, თუ რა გველოდება წინ, ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ დიმა ობოლაძესთან, რომელიც იმყოფება ბათუმში. დიმა, მოგესალმები. დიმა, გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, მოგესალმებით ვანიკო გიორგი, ჩვენ ჟიურის ტელემაყურებელს იმ ხალხსაც არის შეკრებილი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, მე კი ნამდვილად ვიმყოფები ბათუმში, სადაც ეხლა ჩემს უკან ემზადება ბათუმის სპორტულ ახალგაზრდული ცენტრის მოციგურავეთა გუნდი ყინულის ლომები. ულამაზესი კოსტიუმები, ულამაზესი გოგოები, ძალიან მაგარი სანახაობა გველის, მე ამაში დარწმუნებული ვარ და ამ ყველაფერს ერთად ჩვენ დღეს ნახავთ სულ ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში, ასე რომ აუცილებლად დაგველოდით. დიდი მადლობა. დიმა, ახლა კი გადავინაცვლოთ ბარამბოს და ზედაზენის ოთახში, ასე გულშემატკივრები იმყოფებიან ლიკასთან და დუკასთან. ხო, ლიკა, დუკა. გიორგი, ვანიკო, მოგესალმები თქვენ და მივესალმები ჩვენს მაყურებელს ზედაზენის და ბარამბოს ოთახში იმყოფებით. მე დუკა და რა თქმა უნდა ჩვენი კონკურსანტების გულშემატკივრებიც აქ არიან. როგორც ნახეთ, სამი ნახევარფინალისტის მშვენიერი გამოსვლა იყო. რა თქმა უნდა, ამით ყველაფერი ამთავრდება, რადგან წინ კიდევ 6 არაჩვეულებრივი მონაწილე გველოდება. თქვენ ახლა შეხვდებით ოქროს ღილაკის მფლობელ თაკო ესებუას, ასევე თქვენთან შესახვედრად ემზადება ლუკა კაპანაძე და აის ლაიონსი. ჩვენ სულ მალე დავბრუნდებით ზედაზენისა და ბარონბოს ოთახში და გპირდებით, რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი გვეყოლება. დიდი
მადლობა, დიდი მადლობა ლიკას და დუკას და მე გეტყვით, რომ ნიჭერის ექსკლუზიური ინტერნეტ პარტნიორია აჭარა.net.com, სადაც შეგიძლიათ ქართულად გახმოვანებული ფილმების და სერიალების ნახვა. ხოლო სანამ ჩვენ სანამ რეკლამაზე ვიქნებით, შეგიძლიათ შემოგზანდეთ აჭარა.net.com-ზე და ნახოთ ინტერნეტ ოთახი, სადაც დაგხვდებათ ლევან მასპინძელაშვილი თავის უამრავი სტუმრით. ნიჭერი კი ძალიან მალე, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ. შეკრებილები ნიჭიერში. მე ლევან მასპინძელაშვილი ვარ, ამ ყველაფრის ბატონ პატრონი. ჩემს ამფლობელოში ვარ, ეს არის აჭარანეთის ინტერნეტ ოთახი და ჩემთან ერთად არიან მაკა, საგო, პეიჯ ადმინები და ასევე ყველაზე მურთაზი აჭარანეთის წარმომადგენელი. მოკლედ, ჩემთან ერთად უკვე როგორც ხედავთ არიან ჩვენი მონაწილეები, პირველი ნაწილის მონაწილეები და შეგახსენებთ, რომ უკვე მეორე გადაცემა, ლაივ გადაცემა ნიჭიერის და გამარჯობათ. როგორ ხართ? განწყობა. რა ხდება თქვენთან კრუში? აბა როგორი იყო? მოყმარებული. უკვე კარგია. ცენაზე ვიყავით. როგორ არის? ესე. ოკეი. Hello. როგორ ხართ? Good morning. No, it's evening, my honey. Okay. მოკლედ, ძალიან კარგი იყო პირველი ყავი შენ გამომსვლელი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა წესი დარიგით, როცა პირველი გამოდიხარ და თან ძალიან გამარჯობა. ურდებს, ა? შემოიპარე და გაიპარე, შემოიპარე და გაიპარე. შემოიპარე, ისევ შემოიპარე. მოკლედ, ძალიან საპასუხისმგებლო იყო ეს ყველაფერი, მინდა გითხრა, მე ძალიან მომეწონა. და ნამდვილი ჰარლი ქუინი იყავი, დაფრინავდი, სასწაული იყო ეს ყველაფერი. თან პლუს მინდა გითხრა, ძალიან მაგარი ის იყო, რა ქვია, მუსიკა რა. You're the biggest boss that you thrilled it. ანუ რეალურად ეგრე გამოვიდა რა, ყველაფერი შენი იყო იქ და ყველაფერი შენ აკონტროლებს. მოკლედ ძალიან კარგად გამოიყურები, თან მინდა გითხრა და ვფიქრობ, რომ ესე რომ გამოიყურებოდა ხოლმე, არ იქნებოდა ურიგო. შენ კარგად გამოიყურე. დიდი მადლობა რუსთავი ორ სანტელეფონს. მოკლედ, მე ვფიქრობ, რომ უნდა წარვადგინო აუცილებლად პატარა. ეს არის მეკი, my bro მეკი. ეს არის მაგდას ძმა, რომელიც დღეს რაღაც სიურპრიზს შემოგთავაზეთ, მე ამას შემოგინახოთ. კი არა, და ახლავე გეტყვით პრინციპში. ახლავე გეტყვით იმას, რომ ერთ-ერთი რაღაცა მოვიფიქრე. Dance crew-ში ხო არის ხოლმე? ბათლები და რაღაცეები რა, ერთმანეთს ცეკვით ეჭუბებით ხოლმე, ხო? ხუთი ორზე რაღაცა. არა, გავნაწილდებით. გავნაწილე, არ გვინდა, არ გვინდა იასონ, არ გვინდა იასონ, არ გვინდა გავნაწილდებით. ესეთ გოგოებო. მოკლედ, როგორ დავიწყოთ? თქვენ დაიწყებთ თუ მექი დაიწყებს? მექი დაიწყებს. ოკეი. დავიწყეთ. მექი, თუ შეიძლება მუსიკა. გამხნევი. თქვენიანები არ არიან, მაგრამ გამხნევი. Hey, okay, okay. I want y'all to do this dance now. Juju on that beat. Juju on that beat. Juju on that beat. Juju on that beat. Now slide, drop. Hit them for no stop. Hey. Don't stop. Hey. Don't stop. Hey. Run a man on that beat. Run a man on that beat. Run a man on that beat, ayy. Run a man on that beat, okay. Mac. Do your dance, do your dance, do your dance, ayy. You ugly, you your daddy's son, ayy, ayy. Do your dance, ayy. Go crazy, ayy. Get free, ayy. Let's go, let go, let go, let go, let go. Hey, hey, hey. Okay, yeah. We knocking and bucking and ready to fight. I got my cousin, he with me in Dallas. Zahar Maghrebi. Zahar Maghrebi, hard. ოჩა, რა ვინ გაიმარჯვა? ვინ გაიმარჯვა ნეტა? როგორ მეგობრობა გაიმარჯვა? ჩარანეთმა გაიმარჯვა. ოკეი, მოკლედ, ჩვენ კიდევ ყავს სტუმარი, ესენი არიან ისო პირველი ნაწილის მონაწილეები, ანდრეა და სილვია. Hello. Hello. I welcome you to our room. So, what's your impressions? It's amazing. It's amazing. The people, the audience, the judges, of course, the other competitors are really, really good. Okay. We love. How do you think about your chances to go to finals? It will be a dream, but we are happy until now. So for us, it's really, really good impression till here, until here. So you don't, I saw that you don't remember the names of the dishes.
You taste it in Georgia. Yeah, but we like it. You like it? Yeah. You don't know the names? One is like... Let me teach you, okay? It's Hinkali. Hinkali. No, no. Not he. Hinkali. Hinkali. Yeah, it's okay. And Khachapuri. Yeah, it's the... Yeah, it's the bomb. Yeah, really. The name is bomb. And Khachapuri. Khachapuri. The round one. Yeah. With cheese. Khachapuri. Khachapuri, yeah. Khachapuri. San magra isavles, ho igre. Arolot. So, we want to ask you to teach guys some of your technique, bachata techniques, okay? Okay. Can you somehow? Yeah, so we have to turn on the music. You start from the basic, right? From the basic. Yeah, from the basic. So, you do your stuff and let them do the same, okay? Okay. Nachaut, da ga, ja, nachaut. Let's do it. Okay, before basic, and then we're going to come, right? Okay. Okay. Oh. The music. What do you want to do, Shantz? It's okay, we can count. Come on, the basic ones. Five, okay, in Italian. Cinque, sei, sette, otto. Uno, due, tre, quattro. Cinque, sei, sette, uno. Now we have the music. Hola, me llamo Romeo. Es un placer conocerla. Qué bien te ves. Te adelanto, no me importa quién sea él. Dígame usted si ha hecho algo travieso alguna vez. Una aventura es más divertida si huele a peligro. Si te invito a una copa y me acerco a tu boca, si te robo un besito, ábrete, no vas conmigo. ¿Qué dirías si esta noche te seduzco en mi coche? Se empañen los vidrios y te arregles. No, it was fun, isn't it? It was fun. Yes. Yeah. Good. Yeah, it's a good thing, right? Როგორ ხარ? კარგად ვარ. აუ, რა რები გამაზე შენ არის? მართლა? აუ, ცეკვები და ასე შემდეგ. ოკეი. Всё, всё, русска. Так-то. Так-то, ჩვენიერი. მოდით ახლა კომენტარები ხო არ გვაქვს რაიმე რო ვნახოთ? კი, კი, როგორ არ გვაქვს? აბა, წაგვიკითხე. ლინგვა ინტერესებს? ანდრია და სილვესია ვიწყოთ, ხო? ოღონდ უცებ, იმიტომ რომ მალე ერთეში ვიქნები. ესე იგი, ძალიან საყვარელი წყვილია. განსხვავება ყველაზე დიდი. განსხვავება დიდი იყო პირველსა და მეორე ცეკვას შორის და მეორე ბევრად უკეთესი იყო, უფრო ცეცხლოვანი და საინტერესო. მოკლედ კომენტარებს შევეშვათ, ეხლა მურთასთან გადავიდე და აგვიხსნას აჭარანეთი, ეს ყველაფერი რა არის. აა რა რისი თქმა შემიძლია გარდა იმისა რომ აჭარანეთი არის პორტალი სადაც შეგიძლიათ ნახოთ საუკეთესო ფილმები ქართულ და არამხოლოდ ქართულ არამედ ორიგინალურ ენაზე და აჭარანეთი არის ინტერნეტის აჭარანეთი არის ნიჭიერის ექსკლუზიური პარტნიორი ინტერნეტის პარტნიორიც არის შეიძლება არ ვიცი და ვიდეოები რაც არის ნიჭიერის რაც თავარი არის აჭარანეთზე შეგიძლიათ ნახოთ წლევანდელი ნიჭიერის სეზონის ყველა კონკურსანტის ყველა ვიდეო და არამხოლოდ ისინი რაც ლაივში და ტელევიზორში იყო არამედ ისინიც რაც ბექსტეიჯზე მოხდა და ტელევიზორში არ მოხდა ყველა ნიჭიერი შეგვიძლია ნახოთ ყველა ნიჭიერი მადლობა მურთას მადლობა საგო მადლობა მაკა. მოკლედ ეხა უკვე გადავდივართ მეგობრებომ, უკვე ტელევიზორებთან გადავინაცვლეთ, იმიტომ რომ იწება მეორე ნაწილი, მეორე ლაივ გადაცემის და კვირდებით რომ ძალიან ძალიან მაგრა გაერთობი და ძალიან კარგი იქნება ეს მეორე ნაწილი. აბა ერთად წავედით. მართალი ხარ? What is it?
2001-ია და მეორე ნახევარფინალი გრძელდება შეგასვენეთ მიკიელს ტარტოგიგენტ ლიმონადის ზედა ზენი. გემრიელი ლიმონადი, რომელიც შეიცავს საიდუმლო ინგრედიენტს და ეს არის ხოლო ნიჭიერი სპონსორია ბარამბო. ბარამბოს ახალი გემრიელი და მეგობრული შოკოლადი ფრენსი, კანფეტების ნაკრები. ფრენსი, ვიმეგობროთ. ვიმეგობროთ. ჰა, რა სიტყვი ნიკო? ბანიკო, რა თქმა უნდა, გიტყვი იმას, რომ საგას ოთახში ჩვენ ყველა მეგობრები ვართ და რა თქმა უნდა გემეგობრებით. და ნახეთ ვინ დგას ჩემს გვერდით. შემდეგი კონკურსანტი თაკო ესებუა, უმშვენიერესი და ულამაზესი უნიჭიერესი გოგონა, რომელიც შესარჩევ კონკურსზე გახდა კარმენი, ხო ასე იყო? და ის ზალიკოს ოქროს ღილაკით მოხვდა ჩვენთან ნახევარფინალში. თუმცა ლამაზო დაიმახსოვრეთ, ზალიკოს ოქროს ღილაკი აღარ აქვს. სამწუხაროდ. ასე რომ მაყურებელს უნდა გითხრათ შენი ნომერი, სადაც დარეკავენ, არ გამოაგზავნიან SMS-ებს, გავიცნოთ ლამაზო, მსგავსი შინაარსი. არა, უბრალოდ ვრეკავთ, რომ ფინალშიც მოუშვენოთ უმშვენიერეს თაკოს. და მისი ნომერია 0903-300-304. ურეკავს თაკოს, უსურს მის იმას მენა ფინალში. მოემართება ის სცენაზე, რომ ძალიან მაგარი სიმღერა გვიმღეროს და დღეს რას გვიმღერებ გითხარი? დღეს შედისრულებთ Time to say goodbye. აი, ჩემო მეგობრებო, რა შეასახმე? Time to say goodbye. ის მოემართება თქვენკენ სცენაზე, ჩვენ კი იქამდე რას გავაკეთებთ? ვიდეოს ვნახავთ. რაც მოვისმინე, ეს იყო სასწაული. ამიტომ მე ჩემს აზრს ასე გამოვხატავ. წარმოშობით ვარსანაკიდან, თბილისში ცხოვრობ თირით. მუშაობ აფხაზეთის სახელმწიფო კაპელაში. სამწუხაროდ ჩემი დადატვირთული გრაფიკის გამო ზოგჯერ მიწევს ხოლმე, რომ ჩემი პატარა გაუშვა სცენარში. და ხშირად დიდხანს რძლდება ხოლმე ჩვენი განშორება, რაც ძალიან მტკივნეულია ჩემთვის და ასევე მისთვის. ხშირად ხდება ხოლმე ისეც, რომ ერთი თვე გადის და ვერ ვნახულობ ჩემ შვილს. როგორ ხარ, ჩემო სიცოცხლე? მეც მენა. ჩვენი საუბარი შემოიფარგლება იმით, რომ დედა ძალიან მენატრები, დედა ძალიან მიყვარხარ და მინდა შენს გვერდით ყოფნა. ამის მოსვენა ჩემთვის საკმაოდ ამაღელვებელია. ვცდილობ, რომ ეგრევე გადავდო ჩემო საქმეები, მნიშვნელოვანი საქმეებიც კი და მიდი ვარ სცენარში, რომ ნახო და ჩავიკრა გულში ძალიან მაგრად. რთულია იყო დედა და ამავდროულად ისრუნა საკუთარ კარიერაზე. მოკლედ მთელი დღეა აივანზე გელოდი. ამ პრაქტიკამ მოველი იმას, რომ უფრო დიდი შანსი მეჩნება იმის, რომ გავარჯდება ჩემი კარიერული გზა. შენი დავლის ბაბუ. ეს ხოლმე ჩემთვის არა, ასევე ჩემი შვილისთვის, რომ შევქნა რაღაც ამცხოვრებაში. ვერა ლამაზია. დედა მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ჩემო ზიყარო. და არ მომიწევს მასთან განშორება. თაკო ესებუა. Soon.
finestre mostrai tutti il mio cuore ti è acceso chiudi dentro me la luce te დიდი მადლობა ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს, დირიჟორის პულთან რევაზ ჯავახიშვილი, როიალთან პატა ანდრიაძე. და გადავიდეთ ჟიურისთან კონკრეტულად. ზალიკო, გისმენთ, იმიტომ რომ თავად შენი ოქროს ღილაკიც მოხდა ნახევარ ფინალში და როგორ შეაფასებ მას დღეს? მე ზოგადად ვთვლი, რომ ეს ჟანრი ოპერა დიდი დოზით თუ ნაწილი იყოს წარმოდგენილი ნიჭიერში და მათ შორის ფინალშიც. ახლა რაც შეეხება თაკოს გამოსვლას. მე ყველა კონკურსანტი ნანახი მყავს თაკო, ვინც მონაწილეობს აქ, ჩვენ ყველამ ერთად გავიარეთ ეს. ვიცი გარკვეულწილად ვისა აქვს შანსი ფინალში იბრძოლოს და ვისა აქვს შანსი რომ გამარჯვების იბრძოლოს, ნუ ჩემი შეფასებით და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი და გამორჩეული შენ ხარ მათგან. უკან რო დაბრუნდეს დრო და ოქროს ღილაკის გამოყენების შანსი მქონდეს, მე იგივე არჩევანს გავაკეთებდი დღესაც, რაც მაშინ გავაკეთე. შენ ძალიან ბევრი პლუსი გაქვს, ძალიან კარგად მღერი, გაქვს შესანიშნავი ხმა, გაქვს შესანიშნავი ფიზიკური მონაცემები და ასაკი. ძალიან ბევრი პლუსი გაქვს იმისთვის, რომ დიდ წარმატებას მიაღწიო ამ სფეროში. და მე გისურვებ ამ წარმატებას და მე დარწმუნებული ვარ, რომ მაყურებელიც გაიზიარებს და მაქსიმალურად დაგიჭერს ხარს, იმიტომ რომ მე მინდა შენ გნახო ფინალში და იბრძოლო გამარჯვებისთვის. დიდი მადლობა და რუსკა გისმენთ. ხო, ნუ ლამას რომ თავი დავანებოთ. ძალიან ნიჭიერი ხარ თაკო. და მე ცოტა მიკვირს, იცი არტისტული ხარ ძალიან, იმიტომ რომ კასტინგზე კარმენი იყავ, ახლა საერთოდ სხვანაირად წარდგი ჩვენ წინაშე. ძალიან რაღაც შენად გაიხადე ეს კომპოზიცია, ეს არია, სიმღერა რა უწოდო. ხო, ძალიან მომწონს, როდესაც სცენაზე ესეთი ძლიერი ქალი დგას და ესე ძლიერად ასრულებს ამ ყველაფერს. მე ძალიან მომწონს ზალიკოს არჩევანი და მე უბრალოდ გამიხარდება ძალიან შენ თუ ფინალში გადახვალ. მადლობა მაკა. როგორ დაიწყო თქვენი სცენაზე გამოსვლა აი ამ დგომის პროცესში? თქვენს უკან მიდიოდა სიუჟეტი, სადაც ჩანდა თქვენი შვილი. Ну, არ ვიცი, მე ძალიან პატარა მყავს ამ ასაკში ბავშვი და ამის მერე გადავირიე ბავშვებზე. სრულიად ჩევიშალე ჭკოიდან. და რომ უყურებდი თქვენ სიყვარულს, მონატრებას, აი ამ განცდას, რაც თქვენ გაკავშირებთ თქვენ შვილთან,
ну, ჩემთვის არის განსაკუთრებულად სენსიტიური ეს თემა. ამავე დროს ამ ფონზე ხართ საკმაოდ ძლიერი ქალი, ძალიან ლამაზი, ნიჭიერი, რომელიც დგას ნიჭიერის სცენაზე და ცდილობს წარმატების მიღწევას. მე გისურვებ დიდ წარმატებას და მინდა მივმართო ადამიანებს, ვისაც შეუძლია, რომ თქვენ დაგეხმაროთ იმაში, რომ უფრო დახვეწოთ თქვენი ვოკალი, იმიტომ რომ გჭირდებათ ნამდვილად. თქვენ ნამდვილად მიაღწევთ წარმატებას. ასე რომ გისურვებ დიდ მომავალს. დიდი მადლობა ჟიურის. მე კი მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ თაკო იხილოთ ფინალში, ამისათვის მარტივად უნდა აიღოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მას ნომერზე 093-333-4. და როიალისტვის მადლობას უხდით იამაჰას ოფიციალურ წარმომადგენელს საქართველოში, IMT Music-ს, რომელიც დიდი ხანია მხარში გვიდგას. და გავაცილოთ სცენიდან თაკო ესებუა! Браво, თაკო! ნიჭიერის ექსკლუზიური რადიო პარტნიორია ხალხის რჩეული რადიო არ დაიდარდო და რადიო ფორტუნა ოქრო სტანდარტი FM-ზე. და გადავედით ახლა ბათუმში. ბათუმის სპორტულ ახალგაზრდული ცენტრის საციგურაო მოედანზე იმყოფება დიმა ობოლაძე და კიდევ ერთ ნახევარფინალისტს მიმზადებს. დიმა, გისმენთ? დიმა? და კი ბატონო, ბათუმში ვარ, ძალიან კარგად მიდის ყველაფერი და ჩვენ ვეცდებით კიდევ უფრო კარგი განწყობა შევქმნათ ჩვენს მაყურებელს, ნიჭიერის მაყურებელს. მე ვიდრე ნომერს დავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ ნომრის მსგველი გახლავთ სადაზღვეო კომპანია ალფა, რომელიც 7 წელია უკვე ოპერირებს საქართველოში და რაც მთავარია, ალფა საქმიანობა დაფუძნებულია 100%-ით ქართულ კაპიტალზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ, ალფას პრიორიტეტი გახლავთ მომხმარებელთა მაქსიმალური კომფორტი და კომპლექსური მომსახურება. ესეთი პარტნიორი გვყავს ჩვენ. ჩემს უკან კი ემზადებიან ყინულის ლომები, რომლებიც არიან მართლა ლომები და ძალიან მაგრები. მე შეგახსენებთ, რომ თუ თქვენ გსურთ ლომები იხილოთ ფინალში, უნდა დაურეკოთ მათ ნომერზე 093-333-5. ეს გახლავთ მათი ნომერი. ისინი ემზადებიან. ეხლა ვიდეოს ნახავთ ჩვენ და უკვე მერე თვითონ ნომერი, რომელიც წარუსწრებს დაბეჭდებას დატოვებს, დარწმუნებული ვარ. აბა, გვაჩვენეთ რა შეგიძლიათ. და 4 კი და გელოდები შემდეგ ტურში. ჩვენ ვართ სინქრონული ფიგურული ციგურაობის გუნდი Ice Lions, ქალაქ ბათუმის სპორტულ ახალგაზრდული ცენტრიდან. ჯგუფში ვართ 17-ნი, 2 ტატა, მაგდა, ლინდა, გურანდა, ხატია, ზიკა, მეგი, 4 ანა, მილენა, ქეთი და მხოლოდ ერთადერთი ბიჭი გურამი. შეჩოული ვარ ძირითადად ძალიან დატვირთულ გრაფიკს. ბავშვებო, 2 წუთში მოედანზე. ყინულზე სრიალი ჩვენთვის არ არის მხოლოდ სპორტი, ანუ ცხოვრების ყველაზე დიდი ნაწილია, ყველაზე ბედნიერად ვცნობ თავს, როდესაც სრიალებ თითეული ჩვენთაგანი. ჩვენს ერთ-ერთ მიზანს წარმოადგენს ნიჭიერის ფინალში მოხვედრა. მაშასე, ყინულის ლომები. დავიწყეთ ნომერი.
მასასე ყინულის ყინულის ლომები რომელთაც ცეცხლი და ათეს მართლაც აქ ბათუმის სპორტულ ახალგაზრდული ცენტრის მოედანზე ყინულის მოედანზე მოვიდნენ ლომები ჩემთან ეხა საერთოდ აღარ მეშინია წაქცევის უკვე ისეთ გარემოცვაში ვარ ოჩა გოგოებო ძალიან მაგარი იყო და ბიჭუნა რა თქმა უნდა ძალიან კარგი იყო დავიწყო ჯიურის შეფასებები რომელთაც მოუთმენლად ველით მაკა გისმენთ ხო ძიმა მართლა შენი თქმის არ იყოს და ყინულზე ნამდვილი ცეცხლი ვნახეთ პირდაპირი და გადატანით იმნიშნელობით არაჩვეულებრივი სინქრონი იყო, რასაც აქედან ხედავ, ძალიან ძნელია, ხო იცი, მთლიანობაში, აღქმა, იმიტომ რომ აქ დეტალებია და მაინც ეკრანიდან ესა, მაგრამ ძალიან დიდ შთაბეჭდილებას ახდენს. ძალიან დიდი ეფექტი აქვს. აი დარბაზით ყოველ ჯერზე ტაშს უკრავდა. ასე რომ ყოჩა გოგოებო და ბიჭუნა. გოგოებო და ბიჭუნა. არაჩვეულებრივი ბიჭუნა. ძალიან მაგრები ხარ. ლევან მოგვიესალმები ამ არაჩეულებრივ გოგოებს ყველას ძალიან კარგი იყო მე ძალიან მომეწონა მართლა ალბათ დარწმუნებული ვარ რომ მანდ რო ყოფილიყავი გაცილებით უფრო დიდ სიამოვნებას მივიღებდი ძალიან კარგები ხარ ჩილებო ძალიან მიყვართ ხარ გინდათ გამოგიწყდეთ ჩემი ჩუმი ოცნება რა არის ამ ბოლო 20 წელიწადია მე სიზმრება რომ მეც მოციგურავა მინდა გასცუ ასე მაგ ყინულზე მაგრამ რომ ცად ვერ ცდი იმიტომ რომ ჩატყდება ყინული და გავაფუჭებ მაქაურობა მაგრამ აი შემაგვიროთ თქვენ ასრულებთ შემოწნებას და მინდა მთელი გულით მოგეფეროთ ყველა ძალიან კარგიები ხართ ძალიან გრაციოზულები და აიხდინო ეგოცრება გისურვებ შენ შეძლებ მაგის გაკეთებას და ზალიკოს მოუსმინოთ ახლა დიმა ეს იყო ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი იმის, როგორ უნდა გააუმჯობესო ნომერი ტურიდან ტურამდე. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგი შესრულება ვნახეთ პირველ ტურშიც, თუმცა როგორც სადა დედამიწა განსხვავდებოდა ის, რაც ეხლა ვნახეთ ყინულზე და რაც იყო პირველ ტურში. ძალიან ყოჩაღები ხართ, ძალიან ძლიერები ხართ. ზოგადად სპორტის ეს სახეობა ძალიან ლამაზია. ყოველთვის მომწონდა და მით უმეტეს ამაყივა, როდესაც ქართველები ასე გემოვნებით და ასე ოსტატურად ასრულებენ ნომრებს. ოღონდ მე ერთი კითხვა მაქვს მარტო. აბა, ვერაფრით ვერ გავიგე ამდენ ლამაზ გოგონას, რატო ქვია ყინულის ლომი. და არა ყინულის დედოფალი, ან სიყვი ბოლო-ბოლო არ აღარ ზუსტად. ყინულის ბოკვერები. მაგას რატო ლომი და დღეს, რატო ქვია ყინულის ლომი? გამოხატავთ მიზან დასახელობას და იმას რომ შეუძლებელი არაფერია და გოგოებსაც შეუძლია ძალიან დიდი წარმატებების მიღწევა. ერთად ერთიანი ზალის ხოვერთ. აპლოდისმენტები. რა თქმა უნდა, აი რატო ქიათ ლომებს? მე კი არ მიცხრეს, მე ზალიკოს უცხრეს ხოლმე. ზუ იყოს თუნდაც ხვადია. კი ბატონო, ზუ იყოს თუნდაც ხვადია, მართალია. და კურიერის სპორტულ ბლოგშიც მეტი ყურადღება დაუთმოთ ყინულს ზოგადად და ესეთ ადამიანებს. ერთად გავაკონტროლებთ. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის ესეთი. არგი ბლოგში. დავალება მიღებულია ბატონო ზაალ პირდაპირ ეთერში. კარგით, მოკლედ თუ გსურთ, დარწმუნებული ვარ, ბევრია ისეთი ადამიანები, ვისაც სურს რომ ჩვენი ყინულის ლომები იხილოს ფინალში, უნდა დარეკოთ ნომერზე 0-9-3-300-305. დარეკეთ. დიდი მადლობა დიმა, დაგემშვიდობებით და მეგობრებო, როგორც იცით, დღეს ჩვენ ორ ფინალის გამოვავლენთ. ერთს თქვენ მაყურებელი აირჩევთ თქვენი ზარებით, ხოლო მეორეს დაასახელებს ნიჭიერი ჟიური. და კიდევ ერთ კონკურსანტს მიეცემა შანსი, რომ მოხვდეს ფინალში. და ამ შანსს ჩვენი პარტნიორი საგამისემს და თუ როგორ მოხდება ეს, ამას ყველაფერს გვეტყვის ნიკა გრიგოლია. ნიკა, რა შემდგომარეობს? რა თქმა უნდა გეტყვით. სააგას ოთახიდან, თბილისის სააგას ოთახიდან, სადაც მზადარიან მომავალი კონკურსანტები, მე ახლა გეტყვით რა იქნება, ანუ ვინ იქნება სააგას რჩეული და რა პრინციპით გამოვლინდება ის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ანუ მას შემდეგაც დასრულდება შოუ და ჩვენ გვეცოდინება ორი ფინალისტი, ერთი ხალხის რჩეული, მეორე ჟიურის რჩეული. გარდა ამისა, სააგა კიდევ ერთ ფინალში ვერ მოხვედრილ კონკურსანტს მისცემს შანსს, რომ მოხვდეს ფინალში. 4 ასეთი კონკურსანტი ქვეყნება 4 ლაივის განმავლობაში, მათთვის ხმის მისცემა შესაძლებელი იქნება სააგას ოფიციალურ Facebook გვერდზე, ის კონკურსანტი რომ ყველაზე მეტ ხმას დააგროვებს, იქნება დამატებით კიდევ ერთი ფინალისტი. ანუ
ვურეკავთ კონკურსანტებს, შემდეგ კი ხმას ვაძლევთ საგას რჩეულს მათ ოფიციალურ Facebook გვერდზე. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ კონკურსანტთან. ეს არის ადამიანი კაცი ელასტიური თითები, ადამიანი ქათინგის მასტერი, ლუკა გასტორი. გეკვეცები ძალიან ხო. აქ გასტორი სცენაზე რაღაცნაირად გააკეთე. როგორ ახარ? ხარ მძადრო გახვიდე სცენაზე და გვაჩვენო ესენი ქათინგი და ცაცუნი თითების, ხო? მოკლედ მეგობრებო, სულაც არ არის საჭირო რომ ესეთ ელასტიური თითები გქონდეთ, იმისთვის რომ ამ სუპერ ბიჭუნას დაურეკოთ მის ნომერზე. 093-300-306. საკმარისია ესე აიღოთ თქვენი თითები, ცაცუნი გააკეთოთ, დარეკოთ და ის ფინალში მოახვედროთ. მოდის მოთათუნებს, მოცაცუნებს სცენაზე ლუკა, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. ძალიან ლამაზია. ნახერ ამ სიგრძე და ლამაზი თითებია? კი, ელასტიურია თღვარა. Oh, you touch my tra-la-la. მე თითების თეატრს არ ვაკეთებს სხვა რაღაცა. თითები ისეთი მქონდა, რომ შეიძლებოდა რაღაცაში გამოყენება ამის და კაცელი მაგ ძალიან. აი ასე. Oh, you touch my tra-la-la. იმას რაც მე ვაკეთებ, ქვია finger tattoo. 6 o'clock in the morning, I hear somebody calling. იმისათვის რომ finger tattoo-ი გააკეთო, საჭიროა რომ ელასტიური თითები გქონდეს. მრავალ ფიგურის გაკეთება შეიძლება, ან მაგალითად გული. სხვადასხვანაირად შეიძლება ამის გაკეთება. მიწავიდა ფინალში გადასვლა, რომ მინდა დაუმტკიცო ყველას, რომ ეს არის უბრალოდ გართობა და არის სერიოზული მიმდინარეობა. ლუკა კაპანაძე. გადარჩა მეგობრებო, მოკლედ რეები აღარ წადე ეს თითები, მაგრამ ვერაფერი ვერ შევძელი. ჭოლა, შეგვიფასეთ ლუკა თუ შეიძლება? ლუკა, თითების თეატრში ხარ თქვენა? არა ხარ? არა. უნდა მიხვიდეთ. იცით, გაიხსნა არა ძველ თბილისში არის არა ჩოლებრი ბესო კუპრეიშვილის საქართველოს მთავარი თითი ქვია მას. კაფე თეატრი ეგეთი არა ჩოლებრი, მე გირჩევდით რომ მიხვიდეთ, იქ იმიტომ რომ არაჩეულებრი მონაცემები გაქვს. არა მხოლოდ თითები, სხეულსაც არაჩეულებრივად ფლობ და არტისტიზმი ძალიან კარგი იყო, ძალიან მომეწონა.
დიდი მადლობა. გისურვებ აუცილებლად ყოფნას ფინალში. Да, титебис ламас მდგომარეობა. დიდი მადლობა, ჯოვა და რუსკა. მე მგონია, რომ ამ სფეროში შენ ხარ ნამდვილი პროფესიონალი, იმიტომ რომ არ მეგულება, არ ვიცი, არ მეგულება ადამიანი, ვინც ესე მაგარი არის ამ საქმეში. მე მგონი, რომ თათინგის მამაც წოდებული ხარ შენ უკვე. და არ ვიცი, მე წარმატებას გისურვებ და მგონია, რომ საქართველოში პირველი ხარ აი ამ საქმეში, თათინგის. ძალიან მაგარი იყო. მაკა, ფერას გვეტყვით? Ну, აღმოჩნდა, რომ არა მარტო თითებს ფლობს, ხო, ესე კარგი. სხეულსაც არა ჩვეულებრივად ფლობ. მე არ ვიცოდი, ცეკვა და საკმაოდ ისეთი პლასტიკა გაქვს. ძალიან არტისტული ხარ. მე მგონი, რომ ამ მიმართულებით შენ უკვე რაღაც გარკვეული შენი ის გაქვს ნიშა, ასე ვთქვათ. Ну, არ ჩანხარ ესე, არ გიცნობს მაყურებელი, მაგრამ აგერ ხო მოხვედი და ნიჭიერი სცენაზე გვაჩვენე შენი შესაძლებლობები. ასე რომ წინა ტურთან შედარებით შენ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა აჩვენე, რა შეგიძლია. ოჩა. ოჩა. დიდი მადლობა ჟიურის მე მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ ლუკა იხილოთ ფინალში, ამისათვის ხოლმე ხოლმე უნდა აიღოთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მას ნომერზე 093-300-306. და ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ლუკა კაბანაძე. ის პარტნიორია Line Credit-ის სწრაფი სესხი მოქნილი პირობებით. აქვე კიდევ ერთი ინფორმაცია. ყოველი ნახევარფინალური კონცერტის ბოლოს ნიჭიერის პარტნიორი ფეხსაცმლის მაღაზია ბრენდი Corso Italia თავის რჩეულს გადასცემს სასაჩუქრე ვაუჩერს. Corso Italia, ჩაიცვი Corso Modashia. და გადავინახოთ ბარამბოს და ზედაზენის ოთახში ლიგა სტანდარტ დუკასთან. ლიგა დუკასთან. მაინიკო გიორგი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენ და რა თქმა უნდა, ჩვენს მოყურებულ ზედაზენის და ბარამბოს ოთახში მე დუკა და ჩვენი კონკურსანტების გულშემატკივრები არიან. მათ მხელოება პიქს აღწევს, მაგრამ ეს ამეთანხმებით ალბათ რომ ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ყველა ნერვიულობს და ყველა ელოდება, რომ სწორედ მისი რჩეული მონაწილე გადავა ნახევარფინალიდან ფინალში. ჩვენ აქ კიდევ დიდხანს დავრჩები ჩვენს გულშემატკივრებთან ერთად, რადგან წინ კიდევ 3 ნახევარფინალისტია. დუკა, შეხოთეორი 3 ნახევარფინალისტიდან 2 არის ოქროს ღილაკის მფლობელი. სულ მალე შეგხვდება დიმიტრი გოზარიშვილი და ეკატერინე აბულაძე. და ასევე კარტის ჯადოქარი, კარტისტი, როგორც მას უწოდებენ, აბრა კადაბრა სერგი დოლიძე. თქვენ კი რა თქმა უნდა ზედაზენის და ბარამბოს ოთახში განვაგრძოთ უფრო აქტიურად გულშემატკივრობას იმისათვის, რომ გავახმაროთ ჩვენი რჩეული მონაწილეები. მადლობა ლიგა დუკას, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნიჭიერის ექსკლუზიური ინტერნეტ პარტნიორია acara.com, სადაც შეგიძლიათ ქართულად გახმოვანებული ფილმების და სერიალების ნახვა, ხოლო სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, თქვენ შეგიძლიათ შემოხვიდეთ acara.com-ზე და იხილოთ ინტერნეტ ოთახი, სადაც დაგხვდებათ ლევან მასპინძელაშვილი თავისი სტუმრები. ნიჭიერი კი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. მაღალ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ტაში მეგობრებო, ტაში. ჩვენ ისევ ერთად ვართ. ნახეთ, ძალიან კარგი მეორე ნაწილი გადაცემის, კიდევ 3 გველოდება, გაითვალისწინეთ და ჩვენთან ერთად იყავით. ახლა კი მე უკვე მყავს სტუმრები, ჩემს აჭარნეთის ინტერნეტ ოთახში. ესენი არიან დაკო ესაბუა და ლუკა, კი, მახსოვს, ლუკა კაპანაძე. ძალიან კარგი. მოკლედ, დავიწყოთ შენგან, თაკო. როგორც ხედავ, ლაივიდან ლაივამდე და გამოსვლიდან გამოსვლამდე უფრო მშვენიერი ხდები და უფრო მეტად კარგად ასრულებ შენს სიმღერებს. გითხარი შენი ემოციები ამ ლაივ გამოსვლასთან დაკავშირებით? ძალიან მღელავდი, ძალიან და მგონი არა გიშავდა არა, ძალიან კარგი იყო და ამას დაგვიდასტურებს ახლა ჩვენ კიდევ ერთი სტუმარი ზალიკო. მოგესალმებით. როგორ გითხოთ? არა მიჩეს, მე ვიღებ შენივრად, იმიტომ რომ კიდევ ერთი ძალიან კარგი გამოსვლა ნახე თაკოსი. რა თქმა უნდა, აი ზუსტად ეს მიშოდა რომ გეთქვა თაკოსთვის. ხო არ არის ნამდვილად და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს არის ნამდვილად ადამიანი რომელიც იმსახურებს ფინალში ყოფნას. და მე ვთვლი, რომ გამარჯვების ერთ-ერთი სერიოზული პრეტენდენტი უნდა იყოს. კი, მეც ესე ვთვლი, მაგრამ ეხლა მთავარი ის არის, რომ ოქროს ღილაკი აღარ გვაქვს სამწუ ხაროთ. სამწუ ხაროთ აღარ ამბობ. მაგრამ კიდევ ერთხელ დავაჭერ და სამწუ და უბრალოდ
მინდა გავიმეორო რომ ზოგადად ეს ჟანრი რასაც დაკომპლექტეს მე ვთვლი რომ უნდა იყოს დიდი დოზი წარმოდგენილი ზოგადად ჩერში იმიტომ რომ ეს განსაკუთრებულია ეს არის დიდი ხელოვნება და ამას კარგი მსმენელი ჭირდება რა თქმა უნდა მართალია გეთახოთ რა ვიცი მაყურებელსაც მოუწოდებ რომ მაქსიმუმად დაუჭერონ თაკოს რომ ეს გოგონა ვიხილოთ ხო არის თქვენ ნომერს ჩემი ნომერია 093-300-304. ხოჩა, აი, ახსოვს, პირველად ხედა უკვე გახსოვს. კარგი. მოდი, იცი რა მითხარი? მე ვიცი რომ ყავს პატარა გულშემატკივარი, შენი შვილი. გულშემატკივარი არ არის. დღეს ტიტი არ არის. აი, ნახეთ ნიჭიერი რას აკეთებს. აი, ჩემი აზრით, მინდა გითხრა რომ შენი შვილი აღარ გენატრება, იმიტომ რომ თან საყვარელ საქმეს შენ თქვი რომ რეალურად იმდენი საქმე მაქვს, რომ ძალიან იშვიათად ხედავ ჩემ შვილსო და მე ხა მიწევს მიწია ხშირად. შენ ძირითადად საქმე ეს არის, თან შენთან ერთად არის და აღარ გენატრება. ეს რამე შეება ნიჭიერი. ძალიან კარგი. მოკლედ გადავიდივართ უკვე ლუკასთან. როგორ ხარ? კარგად. ძალიან კარგი იყო, მინდა გითხრა, იმიტომ რომ აი ერთ-ერთი ჟიურის წევრი აქ არის და მართლა ძალიან შეგამკეს და აი სასწაულები გითხრეს და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ მე რო ნახე შენ გამოსვლა მართლა ძალიან რეალურად ძალიან მაგარი იყო. მოკლედ რას გეტყვია ბა? შენ მოგეწონა თუ არა შენ თვითონ? რა ვიცი მე ყველაფერი გავაკეთე მაქსიმუმი დავდე იმისთვის რომ ეს შემომეტანა აქამდე გამეკეთებინა ყველაფერი იმისთვის რომ ხალხს მოსწონებოდა ჟიურის მოსწონებოდა და რა ვიცი მე ჩემი ყველაფერი გავაკეთე ძალიან კარგი ღიმილის რა კარგი აქვს ლუკას შვენიერი მოკლედ კიდე რა მინდა იცი გითხრა თითები გაქვს ელასტიური როგორც ნახეთ სხეულის სხვა ნაწილებიც გაქვს ელასტიური და გამოყენება ხო არ უპოვე უკვე სხეულის სხვა ნაწილებსაც ძალიან კარგი, აი შეეული სვანიცილებს უკვე გამოყენება მშვენიერი. მოკლედ მე მინდა ეხა გადავიდე მაკასთან და ვნახოთ ლაიქები. ლაიქებამდე მე მინდა გითხრათ რომ ლუკას აქვს ძალიან კარგი კომენტარები და შეფასებები. ჯერჯერობით მხოლოდ ეს ნომერი მომეწონა. რა საინტერესო ბავშვია. კარგი, ძალიან მომეწონა. ასეთი არცერთ ნომერი არ მომწონებია. როგორც იქნა მომეწონა, კარგი ნომერი იყო და ასე შემდეგ ძალიან დადებითი შეფასებები აქვს შენ გამო. კი, ძალიან ორიგინალური და მაგარია, მეც მინდა ვთქვა და ლუკა, თუ შეგიძლია რომ გვასწავლო რაღაცები ჩვენ არ მგონია რომ გამოგვივიდეს, მაგრამ ჩადოთ. აა, მოდი, მოდი, ეხა ესეთი რაღაცა გვი. მე ზალიკოსთვის მქონდა სიურპრიზი, შენ გაახმოვანე ეს, მაგრამ არ აღშოთ. მე ზალიკოსთან მქონდა სიურპრიზი იმის რომ ლუკა მინდა ზალიკოს ასწავლოს. აი, თითით როგორ ხდება ეს ყველაფერი. Ну, мартиви გავაკეთოთ რაიმე, ზალიკო. მარტივი ეცადოთ. ა, ხო. მოდი, მოდი. არის ესეთი რაღაცები, საბაზის ოილეთებს უძახით ჩვენ ფინგერთათერები, კუთხეების შეკრა მაგალითად, აი ასეთი რაღაცები. ოკეი, მოდი, ზალიკო, ზალიკო უკვე ეთერშია და მე ბოდიში გავიქცევი. ხო. აი, გამოვიდა უკვე ზალიკოს დროები, ზალიკო, მოდი, ჩვენ გვასწავლე, თაკოს ასწავლე. პირველი რაც არის ეს კუთხეების შეკრა იქნება ასეთი რაღაცები. ცოტანე რა. აიც, აიც. პირველი პოზიცია, მეორე გავასწორეთ. ერთი წამი. მე მგონი კარგად გამომდის. მესამე შემოთავ თავ ტევით. ოკეი. მე შემდეგ აი გავასწორეთ. ჩამოუყევით. აჰა. გამოუყევით ისევ და გავაკეთეთ გული. არაფერი გული არ ხარ. ერთი წამი, აი ძალიან უნდა რომ ისწავლოს და კიდე ერთხელ გავუმეორო. თან მაყურებელიც უფრო კარგად შეხედავს და თვითონაც გაიმეორებს. პირველი პოზიცია. მეორე აი ასეთია. აჰა. მესამე აუტოვიტი. აჰა. ოპა. ჩამოუყევით. აჰა. გაუყევით. ოკეი. და გული. და დრა! გამო. მოჩარე. მოკლედ იცი რა მინდა გითხრა? მოდი. რახან ესე ძალიან ნიჭიერი ხარ, მინდა რომ შენ ნიჭი ბოლომდე გამოამჟღავნო, იმიტომ რომ დღეს ნახევარ ფინალია და ფინალში გადასვლა საეჭოა, ანუ ვინ გადავა, ვინ არ გადავა, არ ვიცით და მინდა რომ იცეკო აი ამ თალალაზე. აუწიეთ ცოტა ხმას. ამით როგორ აუყვე? შვენიერი, შვენიერი, ძალიან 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 მაგარი ხარ, მინდა გითხრა. მოკლედ, მე შემიძლია გადავიდე ისე მურთასთან რომ აგვიხსნას.
მოკლედ აჭარანეთი აჭარანეთი არის ყველაზე მაგარი რამე რაც შეიძლება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. შვენიერ ძალიან კარგი იყო აჭარანეთი. მოკლედ ეხლა ჩვენ უკვე გავდივართ თაკო და ლუკა გაგაცილებთ. ჩვენ უკვე გადავინაცვლეთ ეხლა ტელევიზორებთან და ნახავთ ბოლო საბოლოო მეორე გადაცემის საბოლოო ნაწილს. კიდევ სამ მონაწილეს გადავედით ყველა ტელევიზორებთან და შემდეგ დაუბრუნდებით ისევ ინტერნეტ ოთახს აჭარანეთის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და ტაში მონაწილეებს. ცოტა ვისწავლე ხო? განძი იყო ძაან ხო ეს ჩარტი. ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი ბარამბო ფრენსის ზიანი შოკოლადის ფილა და შავი შოკოლადის ფილა კარამელ მაკიატო ეს ჩემებრალი შოკოლადის ფილა ბალაკოტა კი ბარამბო ფრენსის ჰაკვე გეტრით რომ პროექტის პარტი კიდე? ან დავაკლონ პლუსებში დავიყვანო? არა ხარ. ჩვენივრად. მოკლედ მზადა არის იმისთვის რომ გამოვიდე სცენაზე, არ დაგავიწყდეთ ის გახლავთ პირველი ლედის რჩეული. ხოსი ალან, ხოსი მითხარი და გავამხნევოთ ჩვენი ბიჭუნა რომელიც განსაკუთრებული პასუხის გებლობით გადის სცენაზე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ პირველი ლედი განსაკუთრებულად ელოდება მის გამოჩენას სცენაზე. ხომ არ ნერვიულობ მან? არა, რა უნდა გავაკეთო? შენი ნომერი უნდა უთხრათ მაყურებელს იმისთვის რომ დაგირეკონ, რათა ფინალშიც მოგესმინონ. 0-9-3-300-7. ვურეკავთ ბიჭუნას თუ გსურს მისი მოსმენა. ფინალში მოემართება ის თქვენკენ სცენაზე, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. დიმიტრი გოჟალიშვილი. არათი წლის მე დავიწყე სკოლის თეატრალური წრიდან. სპექტაკლში მითამაშია. ნემო გავახმოვანე, მაუგლი გავახმოვანე. ჩემი ცოლი ზაქალებში მაგალითად ვიყავი ორ სერიაში. ზღარბი ჩვენ გვინდოდა, მაგრამ ვერსად ვერ ვიპოვეთ. სამაგიეროდ კუკყავდა. მაგრამ გაგვიწა. სახშორთ მე, დედა, мама, ჩემი ძმა. Три адрес.
რადგან შენ ხარ პირველი ლედის ოქროს ღილაკის ფლობელი, მოდი დავიწყოთ მაკასგან. მაკა გთხოვთ? გამარჯობა დიმიტრი. გამარჯობათ. გილოცავ დედის დაბადების დღეს პირველი. მადლობა დიდი, მადლობა, მადლობა. დიმიტრი, მე ვფიქრობ, რომ შენ ხარ მსახიობად დაბადებული. Ну, в შემთხვევაში, რომ გამოდიხარ სცენაზე, მე კარგ ხასიათზე ვდგები. თან ისე ახერხებ, რომ დარბაზიც აიყოლიო. გამოგდის ნამდვილად. მადლობა. დიდი. მე მგონია, შენ ამ საქმეს უნდა გაყვედა, აუცილებლად გამოხვალ კარგი მსახიობი. დიდი მადლობა. ეხლაც არა გიშავს რა. მადლობა. ჭოლად ქერას გვეტყვით. მომავალი არტისტი. მე და ძმა დიდი ხნის ძმაკაცები ვართ. აჰა. ის ჩვენთან თამაშობდა სპექტაკლში სკრუჯის ბავშვობას და წელს ამ პროექტმა წაგვართვა მისი თავი. მაგრამ გაცილებით უფრო კარგ საქმეში აღმოჩნდა ჩემი ეს. გენაცვალე ძალიან კარგი ბიჭი ხარდი. არაჩეულები. გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. ხო, ყველას აიღოს ტელეფონი, დაგირეკოს, მოგცეს ხმა, იმიტომ რომ შენახარ ჩემი ჯილა. გენაცვალე ჩემო კარგი. ზალიკო რას გეტყვის? ესე გეხნენელა ეს სკდება საიდუმლოა, თორმე აგერ სპექტაკლში თამაშობდა ჭოლასთან. უკვე აი რაღაცა ჩამოყალიბდა. სერიოზული ახმოვანე ფილმებს, რა ვიცი, კარგად ვღერი ძალიან, ძალიან რაოხრივი ნიჭის პატრონი ხარ შენ და ყოველ შემთხვევაში მე რომ მუსკომედიის თეატრის დირექტორი ვიყო, უკვე დაგაბევებდი რა. იმიტომ შენი თუ გაყვები ამ სფეროს, იქ ნამდვილად გექნება შენი ადგილი. თუმცა მე გისურვებ, რომ მაყურებელმას დაგიჭიროს ახლა შემხარი, იმიტომ რომ ამ პროექტს საბოლოო ჯამში მაყურებელი წვეთს, ვინ იქნება ფინალში. შენ იმდენად მომხიბლავი ბიჭი ხარ, რომ დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება და მაყურებლის სიმპათიაც გექნება. ასე რომ წარმატებები და წარმატებები კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ რომ დიმიტრი იღილოთ ფინალში, ამისათვის მხოლოდ და მხოლოდ უნდა მოიმარჯოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მას ნომერზე 093-300-307. და ხურვალი აპოგისმენტებით გავაცილოთ დიმიტრი კოზალიშვილი. ბრავო დიმიტრი. ის პარტნიორია Line Credit-ის ძრაფი სესხი მოქნილი პირობები. და ახლა უნდა გადავინაცვლოთ საგას ოთახში ნიკასთან. ნიკა, ვინ არის შემდეგი? ბანიკო, შემდეგი საგას თბილი ოთახიდან სცენისკენ მოემართება კარტისტი სერგი დოლიძე. დიახ, მეგობრებო, კარტისტი, კარტი როგორც ხელოვნება და არა როგორც ილუზიონისტური ნომერი, არა როგორც ფოკუსი, როგორც ჩვენ ამას ვეძახით. სხვათა შორის, სენსეი სერგი მეც გამწაფა კარტის ხელოვნებაში და ახლა გაჩვენებთ ერთ ურთულეს ილეთს. სენსეი, მე მზადა ვარ. გამამხნევეთ. აქვე გეტყვით სენსეის ნომერს, რომელზეც უნდა დაურეკოთ იმისთვის, რომ მისი ჯადოქრობა ფინალში ცნახოთ. 0-900-303-308. ვურეკავთ სენსეის თუქსურს მისი ჯადოქრობის ნახვა ფინალშიც. ის მოემართება თქვენკენ სცენაზე, ჩვენ კი იქამდე ვნახავთ ვიდეოს. ეს არის ნიჭიერი ზუსტად. შენ ხარ ნიჭიერი. რაც ნიჭიერში გამოვედი, ყველა მცნობს, რაც ძალიან მიხარია. განსაკუთრებით ჩემი ნომერი ბავშვებს მოეწონა. ბავშვებო, სერგი მოდის! სერგი! სერგი! სერგი, გვასწავლე ფოკუსების გაკეთება. გვასწავლე! რიანა გუს კარგად დააკვირდით? დააკვირდით? მე ისევა რიანას. ოღონდ. მოდი, როგორ არის? ნახევარ ფინალისტვის ბევრი ვიშრომე, ამიტომ მინდა რომ ფინალშიც მოვა.
ორი სასწაული გვაჩვენა. მაგათ თუ შეიძლება. ოლა. ბრავო, ბრავო. მაგათ ხოლს ვითარი ჩემი ფასეთ ეს არაჩვეულებრივი არსება. ამას ვერ მოყვები ახლა ამდენ ემოციას, ესე ვერ შევძლებ, მაგრამ მინდა გითხრა, რომ ჩემი ფავორიტი ხარ და არა მარტო ჩემი. ძალიან, ძალიან. ჭოლა, ჭოლა, თქვენ გვითხარით. დაასუკრავდი ფეგზე იდექი. ჩემი აბსოლუტური კომპლიმენტები თქვენი. მე მგონი რომ მე ყველაზე კარგი ნომერი ვნახე ეხლა, რომელიც კი აქამდე მინახე ამ ჟანრში. ძალიან კარგი ხარ. ბრავო. და არა მარტო იმიტომ, რომ არაჩვეულებრივად ფლობთ манипуляციას, თუმცა ამასაც ძალიან მაგრად ფლობთ, არამედ იმიტომ, რომ თქვენ ეს გადააქციეთ ხელოვნებად. ნამდვილ ხელოვნებად, ამის მიღმა არის კიდევ უფრო რაღაც, ფოკუსის მიღმა არის კიდევ რაღაცა მნიშვნელოვანი. რაც ზანიშვეთად ხდება და ამ კიდევ ერთხელ ჩემი ძალიან დიდი კომპლიმენტები თქვენ. დიდი მადლობა, რუსკა. ჩვენც ესე ვარ ზუსტად. აა, სად ვარ? რა არის იცი, აი არ ვიცი, ა მართლა სიტყვები არ ყოფნის, ამიტომ სასწაული რო არ არის, ვიცი, მაგრამ ამ ყველაფერს ისე აკეთებ, რომ მართლა სასწაული გონია. ეს უბრალოდ ეს მარტივად აი 555000 კარტს ესე საიდანღაც აჩენ. ძალიან მარტივად, ვითომც არაფერი და ჩვენ ამ ყველაფერს უყურებთ, როგორც ეს არის სასწაული, იმიტომ რომ არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის, ემოციაც აღარ მაქვს. სერგი, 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 ეუდა მიმართო სასამართლოს და მოვითხოვო ჩხრეკის ორდერი ამ ბიჭზე, სად მალავს ამდე კარც უბრალოდ. ნუ ძალიან მაგარი ხარ, ძალიან. დიდი მადლობა. აუცილებლად ეს ბიჭი უნდა იყოს ფინალში, აუცილებლად. მეცამის თქმა მინდა რუსკა, მე მაყურებელს მოუწოდებ, რომ ჯადოქრობა უკვე გვაჩვენა. სერგი, ახლა თქვენი ჯადოქრობის დროა და ეს ჯადოქრობა უნდა გამოხატოთ თქვენ ზარებში. დაურეკეთ მას ნომერზე 093-333-8. ხურვალი აპლოდისმენტებით გამოცილოთ. სერგი დოლიძე. ბრავო სერგი. ვიჩერის პარტნიორია მაღაზია და ქსელი ზუმერი. ციფრული ტექნიკის ფართო არჩევანი. და გადავიდეთ საგას ოთახში ნიკა გრიგოლიასთან, სადაც კიდევ ერთი კონკურსანტი ემზადება გამოსასვლელად. ნიკო, ვიდრე კიდევ ერთ კონკურსანტს, ანუ მომდევნო კონკურსანტს წარგიდგენდეთ, მე კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ საგა კიდევ ერთ კონკურსანტს მისცემს შანსს, რომ მოხვდეს ფინალში. ანუ მათგან, ვინც დღეს არ იქნება რჩეული, არც მაყურებლის, არც ჟიურის, ექნება შანსი, რომ საგას დახმარებით მოხვდეს ფინალში. ანუ საგა დაასახელებს თავის რჩეულს 4 ლაივის განმავლობაში 4 რჩეულს, მათ ექნებათ შემდეგ საშუალება, რომ დააგროვოთ, რაც შეიძლება დააგროვონ, რაც შეიძლება მეტი ხმა საგას ოფიციალურ Facebook გვერდზე და ეს კონკურსანტი, რომელიც ყველაზე მეტ ხმას დააგროვებს, მოხვდება ფინალში. ახლა კი გადავიდეთ შემდეგ კონკურსანტზე. აპლოდისმენტები ეკატერინეს უმშვენიერეს და ულამაზეს, რომელიც მზად არის, რომ გამოვიდეს სცენაზე და ძალიან მაგრად იმღეროს. სხვა შორის ის ძალიან კარგად ვიცით, რომ კიდევ ერთი ოქროს ღილაკის მფლობელია, კიდევ ჟრიამული მეგობრებო. თუმცა შეგახსენებთ, რომ დღეს ოქროს ღილაკები აღარ მოქმედებს, ასე რომ ერთადერთი შანსია დაურეკოთ ეკატერინეს ნომერზე, რათა მისი ძალიან მაგარი ნამღერი ფინალშიც მოვისმინოთ. ახლა კი გეტყვით, რა ნომერზე ვრეკავთ. 093-333-9. მოემართება ეკატერინე თქვენთან სცენაზე, ჩვენ კი იქავდე ვნახოთ ვიდეო. იმე თვე რაც დავოჯახდი. ახო. მოდი რა, დიასახლისი რო გითხრათ, რომ იდეალური მაგ მოგატყუოთ სამწუხაროდ. აბა დაგაგიჩიტა. ხო, ამაში. კი, აუცილებლად. ვთხოვრობ ჩემს ოფისის ოჯახში, ეს არის ძალიან მრავალი ხოვანი დიდი ოჯახი. ყველს გააკეთე, ხო? ვისი რომელია ნეტა? მარიამის. ხო. შენი, იორგის, კვანტის. ვცნებობ, რომ მე და ჩემმა უკლეს კონდეს ჩვენი ცალკე პატარა ბუდე. ვცნებობ,
ასე კონკურსში მოდიხარ, რა თქმა უნდა, ფიქრობ გამარჯვებაზე და ფინალში მოხვედრაზე. მინდა რომ გავიმარჯო. ეკატერინე აბულაძე. Trying to get that great big hill home for a destination. And yes, quickly when I knew I should, that the world was made up of this brotherhood of me. For what that means. And so crazy sometimes when I'm in a bed, just a Gary on. What's in my head now? I'm feeling insecure. And so wake in the morning, step outside, and I tear the bread, and I get real high, and I'll scream the top of my lungs, what's going on? And I pray, oh my God, so I pray, I pray the single time I found you, sure. რომელიც რუსკა შეგვიფასებს შეიძლება. ეკა, შენ კასტინგზე თქვი რომ ყოველთვის ოცნებობდი დის სცენაზე. Და მე როგორც ასევე გოგო, რომელიც ოდესღაც ოცნებობდა დის სცენაზე, რა თქმა უნდა შენთან ერთად შენს ოცნებასაც მივეცე ეს ოქროს ღილაკი. იმიტომ რომ თვლი რომ ზოგადად არტისტი, მომღერალი, მსახიობი დიდი სცენისთვის არის დაბადებული. დღეს შენ გახარ დიდ სცენაზე, შენ ხარ ნახევარ ფინალში, შენ ყველა გიცნობს უკვე. მე ცოტათი დაგეხმარე შენ ამოცნების ასრულებაში და რაც მთავარია, შენ დაამტკიცე ის, რომ შენ შეგიძლია დიდ სცენაზე ყარადგომა და შენ ძალიან მაგარი ხარ და ძალიან მაგარი მომღერალი ხარ. ბაჭოლა გიცნობ. ძალიან კაი გოგო ხარ. აბსოლუტურად განსხვავებული. ძალიან უცნაური, უნიკალური, თქვენ მხოლოდ თქვენთვის დამახასიათებელი სტილი და გარეგნობას, თქვენი ვარდისფერი შუზები ძალიან მომეწონა და გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. თქვენ შიგნით გაქვთ ძალიან დიდი დინამიტი, რომელსაც უკვე ფიტილი წაკიდებული აქვს. როდის გასკდება, მე იმედი მაქვს რომ ფინალში. გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. დიდი მადლობა, ზალიკო გისმენთ.
ყველა ის სიტყვა რომელიც გითხარი და შენიშნა წინათურში უკან მიმაქვს ჩათვალე რომ არაფერი არ მითქია რა. აი ასე. That's my girl. იმიტომ რომ დღეს იმხელა ემოცია მოდიოდა შენგან და იმხე აი დაინგრა შენი ემოციით ეს დარბაზი და აი ამის ნახვა მინდოდა და აი ამ ემოციის შეგზავნა მინდოდა პირველ რიგში. მე ვთვლი რომ შენი სახით არამხოლოდ ნიჭიერი ნებისმიერი მუსიკალური მხოლოდ მუსიკალური შოუი ამაყებდა და მე ვთვლი რომ დღეს ამ სცენაზე კიდევ ერთი ვარსკვლავის დაბადება მოხდა. ძალიან დიდი წარმატება შეა. მაკა თქვენს გითხარით თუ შეიძლება? ეკა ძალიან ძლიერი ხმა გაქვს მართლა და ძალიან სცენ და კარგი მონაცემები გაქვს სცენისთვის. შენ შეგიძლია მართლაც რომ იდგეს სცენაზე და აი ესე თვალდახოჭულმა ბოლომდე აფქვიო შენი აი ეს ენერგია, რაც უზღვავი გაქვს და საკმაოდ ძლიერი. ყოჩაღი გოგო ხარ, მართლა კარგად მღერი და შენი საქმე სიმღერაა. ეს ჩანს. აი პირველი ბგერიდანვე ჩანს. ყოჩაღ, ძალიან მაგარი ხარ. გისურვებ დიდ წარმატებებს. დიდი მადლობა ჟიურის. მე მაყურებელს მოუწოდებ, თუ გსურთ რომ ეკა იღილოთ ფინალში, დაურეკეთ მას ნომერზე 09333300. ხურვალი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეკატერინე აბულაძე. დიდი მადლობა სილამაზის სალონს L აკადემიის, რომელიც ზრუნავს პროექტ ნიჭიერის ჟიურის წამყვანების და რა თქმა უნდა მონაწილეების სილამაზეზე. და ახლა უნდა გადავინაცვლოთ ბარამბოს და ზედაზენის ოთახში ლიკასთან და დუკასთან. მეგობრებო, რა ხდება თქვენ და გიორგი ბანიკო ბარამბოს და ზედაზენის ოთახში ყველა კონკურსანტის გულშემატკივრის ვარია შეკრებილი. ისინი ძალიან ღელავენ, ეს ბუნებრივიც არის, ყველას უნდა რომ სწორ მის რჩეული მონაწილე გადავიდეს ნახევარ ფინალიდან ფინალში და შესაბამისად მაქსიმალურად ცდილობენ რომ გაამხნევან თავიანთი რჩეული და საყვარელი ნიჭიერები. ისევ და ისევ გააქტიურდით და დაურეკეთ თქვენს რჩეულს, რადგან ამისათვის კიდევ დაგჭირდა დრო და რაც მთავარია, სულ მალე გამოვლინდებიან ფინალისტები. რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ, რომ ყოველი ზარი არის მნიშვნელოვანი და თუ გინდათ, რომ თქვენი რჩეული იყიდოთ ფინალში, აუცილებლად უნდა დაურეკოთ მათ. თქვენ კი, რა თქმა უნდა, აქ დავრჩებით ზედაზენის და ბარამბოს ოთახში. შესაბამისად, როცა უკვე გამოვლინდებიან ფინალისტები, ჩვენ უფრო მხურვალეთ უგულშემატკივრებ ჩვენს ნახევარ ფინალისტებს ამის დასტურად. დიდი მადლობა ლიკას და დუკას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ნიჭიერის ექსკლუზიური ინტერნეტ პარტნიორია acara.net.com, სადაც შეგიძლიათ ქართულად გახმოვანებული ფილმების და სერიალების ნახვა, ხოლო სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, შეგიძლიათ შემოხვიდეთ acara.net.com-ზე ჩვენს ინტერნეტ ოთახში, სადაც დაგხვდებათ ლევან მასპინძელაშვილი და საინტერესო ჩართვები გელოდებათ. ნიჭიერი კი ძალიან მალე უკვე კულმინაციით დაგიბრუნდება და გავიგებთ, თუ ვინ მოხვდება ფინალში. დროები. Петрос. О май гад. Траундо. დავიწყეთ. გამარჯობათ და ეს არის ჩემი გადაცემა. აჭარანე წერტილი კომი. კომი. და დღეს გვექნება თემა და გავესაუბრებით ნიჭიერის მონაწილეებს და როგორი შეგრძნება იყო, როდესაც ჯურისგან ასეთი კომპლიმენტები მიიღეთ. ძალიან ემოციებში ვარ. შოქში ვარ, ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ფეხზე წამომიდგნენ და აი მართლა არ ველოდი. ვერაფერს ვიტყვი მეც აი ემოციებში ვარ. აბა, ეკას მოусმინოთ, რას გვეტყვი? აი ძალიან მაგარი გრძნობა, როცა ოთხივე ჟურის წევრი გეუბნება. დადებით, შენ გამოცდილი გაქე უკვე და ვიცი. მოკლედ, როლები დავაბრუნოთ. კარგი იყო, კარგი ბიჭი იყავი, კარგი ბიჭი, მოდი დავდგეთ ახლა. Hello! აბა რას გეტყვი? რა უნდა გითხრათ? მე სიტყვები არ მაქვს. მე ენა გადამეყლაბა. ისეთი ამბავი ხდება დღეს ნიჭიერში და საერთოდ კიდე ეს სამი ადამიანი, რომლებიც ძალიან სიტყვები არ მყოფნის. რას ფიქრობ შენს? მე რას ვფიქრობ? ოქროს ღილაკზე. იმას ფიქრობ რომ კიდე კარგი დავაჭირე ეკას და გიძღილაკ და კიდე კარგი დღეს ის ამ გამოსვით აღებს ფინალის კარს, როგორ ფიქრობ? აა ღმერთ მაგნას რო კი? კი. და ღმერთ მაგნას რო ყველამ გააღოს კარი ფინალის, იმიტომ რომ მინდა რომ იმდენად მაგარი კონკურსანტები არიან. ძალიან მაგარი ლაივი იყო და ყოლის. რუსკა წავიდა უკვე, რუსკა აღარ ყავს. მოკლედ. აა
შენ რას ფიქრობ შენ გამოსვლაზე? როგორც ვნახეთ ძალიან ძალიან მაგარი იყო შენი გამოსვლა, მაგრამ შენი ემოციები მაინც კიდე რო ესე გითხრათ, ჩუმად ხარ ხოლმე ყოველთვის და მინდა რომ უფრო მეტად ცოტას ვლაპარაკობ საერთოდ. Ну, რა თქმა უნდა, კმაყოფილი ვარ ჩემი გამოსვლით, იმიტომ რომ ნერვიულობდი? რა თქმა უნდა, ნერვი. აუ, დასაწყისში ნერვიულობდი, თუმცა შემდეგ ხალხის ემოციები, ხალხის ეგზე წამოგიდგა რაღაცა ოვაციები, ჟურნალ ზანდო კომპლიმენტის ტვირთი ნერვიულობის და ამან გამოიწვია ჩემი შესრულების ხარისხის დონის გაზრდა. ძალიან კარგი. მოკლედ, იცი რა ვქნათ ახლა? ლაპარაკით, ცოტას ლაპარაკობ, მაგრამ მოდი, შენი კარტით გვაჩვენე შენი ემოციები. ხავე გაჩვენე, აქ მაქვს აბსოლუტურად ჩვეულებრივი დასტა, რომელშიც ყველა კარტი თუ სხვადასხვა ხო? კი ბატონო. ახლა ესეთი რაღაცა გავაკეთე. კარგი, და საერთოდ გოგოებო? მურთას, მოდი შენ, არასდროს. მოდი შენ. მოდი მურთას. ჯერ რაღაცას გაჩვენებ და მერე ვისწავლოთ ფოკუსი. ოკეი. ნებისმიერი კარტი ამოიღე, კაი? ოკეი. ნებისმიერი. მოდი ახლა ვაჩვენოთ კამერას რა კარტია, მე შევტრიალებ. დაინახე, აჩვენებ და განახო. კარგი, ახლა მოდი მათხოვე ეს და კარტი. არ შეხედო რა? არა, არ შეხედო. მას ჩავდებ დაახლოებით. მოკლედ, მომდანეც გავარჯობა. ერთი წამი შევწყვიტოთ რაღაცა ახალი ამბავი გაქვს. მონაწილეები აღარ ყავს. კარგი. ისე რომ გამომიშვიდე. მოკლედ. მონაწილეები, წაიღეს, მონაწილეები, წაიღეს, მოკლედ, ესეთ მდგომარეობაში ვართ. რას ფიქრობთ თქვენი შვილის გამოსვლაზე? ჩვენ ყველას ძალიან მოგწონს, ეს ყველამ ძალიან კარგად იცით. ყოველთვის და რაღაც, ყოველთვის რაღაცას პოულობ, რაღაცას ილობ, რაღაცა მინუსები და რაღაცა. მე მგონი ძალიან ბევრს ეძებთ. მე მგონი ძალიან დაღლილია დღეს დილიდან. არა, დაღლი არასდროს არ არის, მე როგორც ხედავ, იმიტომ რომ ჰიპერაქტიურია და ყველაფერს ზედმიწევნით კარგად აკეთებს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ძალიან მინდოდა რომ პირდაპირ ეთერში მოელოცა, მაგრამ ხო, ანუ მოდი მაშინ შენ აღნიშნე. დიმიტრი, თქვა რა, თქვენი დაბადების დღე იყო და გილოცავთ ყველა თქვენს დაბადების დღეს, ეს ვიცით რომ ეს კარგი მოდესკარაც. გილოცავთ, გილოცავთ, გილოცავთ. ძალიან გიხარია რომ ესეთი ძალიან ნიჭიერი და კარგი შვილი ყავთ და სასახელო და იმედია რომ კიდევ სხვა დროს მომავალშიც კიდევ უფრო გასახელებს. გისურვებ წარმატებებს და კიდევ უფრო გილოცავთ. ძალიან კარგი. ნახვამდის კარგად და დროებით, დროებით. მოდით ახლა გადავინაცვლოთ უკვე ინტერნეტში. დაუბრუნდი შენს ადგილს. დაუბრუნდე. ინტერნეტში მითხრა რომ ყველაზე პოპულარული ამ მომენტისთვის არის სერგი, რომელიც უცო ცოტა ხნ წინ გავეცეთ. მე ჯერ ჩემ მიჭერდა. მე გავამოწე. ახლა 14 წუთის წინ დაიდა ფოტო და 2000-ზე მეტი ლაიქი აქვს. და 400 დავამატებ რომ აჭარანეთზე დაიდო სულ რაღაც 13 წუთის წინ ვიდეო და უკვე 1156 და 1139 გაზიარება და ყველა კომენტარი აბსოლუტურად ძალიან მაგარია. შოკში არის ალევან. წარმოგიდგენი ესეთი მაგარი ნომერი იყო. ყველაზე მეტად მოეწონათ მისი გამოსვლა და ნუ როარ დაგიმალო მე ძალიან მომეწონა. მიყვარს ესეთი რაღაც ჯადოსნობები, ჯადოქრები. ყველა კიდევ კომენტარები? მაინტერესებს მაგდასთან დაკავშირებით. მე მაგდა ამბობდა თავის პორტრეტში რომ იდეალური არ არის სამზარეულოში, მაგრამ სცენაზე აშკარად ძალიან იდეალური იყო, მინდა გითხრათ და სამზარეულოში გაკეთებულს ყველა დავივიწყებდი ნამდვილად ისეთი მაგარი ნომერი ხონდა სცენაზე და კომენტარებში ამოვიკითხე რომ ადარებენ ნატალი პორტმანს, გავს ძალიან ამბობს ანა ბერიძე. Ну, это комплимент. Заинтересовал. Окей, окей. Надо комплименты. Мец რაღაც გავიგე, რომ შავი გედიდან უნდა შეგვისულოს რაღაც ფინალში. ფინალში? ვა, აიდან გაიგე. აიცი, არ ვიცი. ზუსტ წყაროს ვერ დავასახელებ ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე ის შემიძლია თქვა, რომ ეკას უკვე აქვს 10-ობით ნახვა აჭარანეთზე, რაც რამდენიმე წამისთვის. 10-ობით თუ 100-ობით? 100-ობით, უკვე 100-ობით. აი კიდე დავარეფრეშე. 1000-ობით. 1000-ობით. აი კიდე ამოვიკითხე კომენტარებში, რომ დღევანდელი ნიჭიერის ნომერები მსოფლიო დონის მერვე საოცრებას გავსო წერს დენის ცაბაძე. საინტერესოა. მე ძალიან მაინტერესებს ახლა რა მოხდება სცენაზე, იმიტომ რომ ყველა მონაწილე გასულია, ყველა მზად არის. ესეთ კაც განაჩენსაოდებიან. მნიშვნელოვანი პერიოდია მიდაკეთა. ვინ გადავა ფინალში, ვინ ვერ გადავა ფინალში, ვინ დარჩება სცენის მიღმა და ვინ იქნება ყველაზე ბედნიერი დღევანდელი. ვინ იღებს საგასგან შანს, მოკლედ ამ ყველაფერს სულ ცოტა ხანში გავიგებ და მე ძალიან ვღელა უკვე, იმიტომ რომ თან უყურებ როგორ განან მონაწილეები სცენაზე და ელოდებიან გადამწყვეტ მომენტს. ამიტომ აიღეთ ტელეფონები და დაურეკეთ თქვენ თავი. ნომერ მოასწარეთ სამწუხაროდ მონაწილეებო ნომერი. მე ჩამოგიწვის თუ. ხო, თუ შეიძლება რომ ჩამოთვალოთ. მოკლედ დიტოს ნომერი არის 0900 903 307.
შემდეგი არის სერგი 093 308 და ბოლოს ეკა 093 309. ა კიდევ დანარჩენებიც ყავს, იმასაც ხო ვერ ვიტყვით. თავიდან მაშინ მიყვეთ. თავიდან მაგდა ქაქაშაძე არის 093 303 1. Mien mai 093 303 2. ბაჩატას მოსეკავე ანდრია და სილვია 0993 ბოდიში უკეთრავად 300 303. Тако есебуа 093 300 302. Ძალიან კარგი, უკვე გადავდივართ ტელევიზორებთან, ეთერი დაიწყო უკვე და უნდა უყუროთ უკვე ეთერს და ნახოთ ვინ იქნება ფინალისტი და სამწუხაროდ ვინ ვერ გადავა ფინალში. შემდეგ ჩართვამდე დაგემშვიდობები დროებით. Вот. Модит გამოვალინოთ ისი პარის რჩეული. Да გადავცეთ მასურნელოვანი საჩუქარი. Тот ჩემოგვიტანოთ საჩუქარი. ისი პარის რჩეული გახდა, მადლობ. Тако эсебуа! Браво! Эскве. Браво, გილოსალ Тако. Да. ჩვენი სურნელოვანი თანამგზავრი ასევე საჩუქრად გადაეცემა საახალწლო საჩუქრად ჩვენს ჟიურის წევრებსაც. გილოცავ, გილოცავ. მადლობა. ყოველ ორშაბათს. ბრენდ მაღაზია ფექსასპლის ბრენდ მაღაზია კორსო იტალია. გადასცემ საჩუქრე ვაუჩერს, რომლის განახლება ბრენდის ნებისმიერ ფილიალში შეძლებთ. Corso Italia, ჩაის ვით Corso. Corso მოდაშია, ანუ რა თქმა უნდა. და Corso. რჩეული გახდა. Me and my. აი, ჩვენ მეგობრებო, Corso-სგან. ეს ჩვენ. Corso-სგან. დიდი მადლობა გილოსავ. ჩვენ ხუთივე. და დაუბრუნეთ თავს. ნამდვილად. ჯერ კიდევ არის ძრო რომ ხმამისზე თქვენ რჩეულს და გააკეთოთ სწორი არჩევანი. დღეს ძალიან საინტერესო ნახევარფინალი გქონდა. ზედიზედ 3 ოქროს გილაკის მფლობელი მონაწილეობდა დღეს და ასევე ძალიან მაგარი კონკურსანტები ყველანი. და იმისათვის რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ და გაგიადვილდეთ თქვენ გადაწყვეტილების მიღება, მოდით კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი თუ რა შემოგთავაზეს დღევანდელმა ნახევარფინალისტებმა. Just spend the night.
მათ საუკეთესო კონკურსანტები ყოფდა თითოეული მათგანი იმსახურებს ფინალში მოხვედრას, თუმცა როგორც იცით, ფინალში მხოლოდ ორი კონკურსანტი მოხვდება. ნიჭიერში არ სახელდება აუტსაიდერი, ეს არის შოუ, რომელსაც ერთდროულად გამოიჩნევა კონკურსანტების უმრავლესობა. ცხრიდან მხოლოდ ორი გადავა ფინალში, დანარჩენებისთვის სამწუხაროდ ნიჭიერი დასრულდება. ამიტომ იაქტიურეთ, აუცილებლად იაქტიურეთ, რადგან მერე დაგწყდება გული, როდესაც ვერ ნახავთ თქვენს რჩეულს ფინალისტებს შორის. დაურეკეთ თქვენს რჩეულებს და მიეცით შანსი, რომ მოიპოვონ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერის ტიტული. ყველა ნახევარ ფინალისტი ელოდება ხალხის გადაწყვეტილებას. და ესენი არიან: მაგდა ქარქაშაძე, ჯგუფი მი ენდ მაი, ანდრეა და სილვია, ტაკო ესებუა, აის ლაიანს, ლუკა გაპანაზე, დიმიტრი კოზალიშვილი, სერგი დოლიზე, ეკატერინე აბულაძე. ახლოვდება ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ძალიან ცოტა დრო რჩება იმისთვის, რომ ხმა მისცეთ თქვენ რჩეულს. დარჩა სულ რაღაც 45 წამი. გამოიყენეთ ეს დრო და წამზომი ჩაირთო. ცემა შეწყდა. რჩება სულ რაღაც რამდენიმე წამი და ჩვენ პირველი ფინალისტის ფინალობას გავიგებთ. ელოდებიან კონკურსანტებს, ელოდება ჟიურის. საინტერესოა რა გადაწყვიტა ხალხმა. 9 ნახევარ ფინალისტიდან ვინ გახდა ხალხის რჩეული? სულ შემოსულია 20418 ხმა და ამ ხმების უმრავლესობა, ანუ 27.54 მეასედი მიიღო ერთმა კონკურსანტმა. მაყურებლის გადაწყვეტილებით ნიჭიერის ფინალში გადადის ეკატერინე აბულაძე! მიმოგდავ! შეუკეთ ყავს პირველი ფინალისტი და ეს არის ეკატერინე აბულაძე, რომელიც თქვენ მაყურებელმა აირჩიეთ. გილოცავთ! გილოცავთ ეკატერინე, თქვენ ხალხის რჩეული ხარ. გილოცავთ! გილოცავთ. დათნარდი, დადექია. და ეხლა დრო არის ჟიური მგვითხრას თავში გადაწყვეტილება. როგორც ისეთ ნიჭიერის წესების თანახმად, მეორე ფინალის გადაწყვეტ ჟიური რთული არჩევანის წინაშე ხართ მესმის. ზალიკო, დაგვისახელებ თუ შეიძლება. მოკლედ სერგი. ერთი წუთი დავაცადოთ, ვატროვოთ ჟიურის თუ შეიძლება. დღეს ერთდროულად ძალიან კარგი დღე იყო და ასე ვთქვათ, ძალიან რთული დღე ჟიურისთვის, იმიტომ რომ მხოლოდ ის ფაქტი, რომ ერთდროულად ოქროს ღილაკის სამი მფლობელი მონაწილეობდა ნახევარფინალში, თავისთავად მეტყველებს რაოდენ დიდი კონკურენცია იყო ნახევარფინალისტებს შორის. თუმცა ეს ის შემთხვევაა, როდესაც ალბათ ჟიურის წევრებს შორის არანაირი ასთა სხვადასხვაობა არ ყოფილა და ერთხმად შევარჩიეთ ჩვენ ფინალისტი. ეს არის ადამიანი,
რომლის გამოსვლაზე ჯიურის 4-ვე წევრი ფეხზე იდგა. ეს არის სერგი დოლიძე. სერგი დოლიძე! ილოცავ! ილოცავ, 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 თქვენ ჯიურის ჩეული ხართ. ოპ, ოპ. ჩვენ უკვე ვიცით ორივე ფინალისტის ვინაობა. ეს არის სერგი და ეკა. და ეხლა გადავინაცვლოთ საგას ოთახში. სადაც დასახელდება საგას რჩეული, რომელსაც ექნება დამატებითი შანსი, რომ მოხვდეს ფინალში. ნიკა, ვანიკო, მე მაქვს კონვერტი, სადაც წერია დამატებით კიდევ ერთი კონკურსანტის სახელი, რომელსაც ექნება შანსი, რომ ფინალში მოხვდეს. და მე შეგახსენებთ, რომ ყოველი შოუს ბოლოს საგას კიდევ ეყოლება ერთი ასეთი კონკურსანტი, რომელსაც მისცემს შანსი, რომ ფინალში მოხვდეს და გავიგოთ დღეს ვინ არის საგას რჩეული. დღეს საგას რჩეული გახლავთ და ფინალში მოხვედრის შანსი ეძლევა დიმიტრი გოზალიშვი. დიმიტრი მოდის ეთან. ილოცავ, ერთად შანსი რომ მოხვდე ფინალში. ხოლო ეს ორი ადამიანი უკვე ფინალშია და მათ აქვს უკვე რეალური შანსი რომ მოიპოვონ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერის ტიტული. მათი ნახვა და შთაბეჭდილებები შეგიძლიათ მოისმინოთ აჭარანეთ ატარნეს წერტილი კომზე, ინტერნეტ ოთახში. გადაცემის შემდეგ სადაც დაგხვდებათ ლევან მასტინძელაშვილი. შემდეგ ორშაბათს ნიჭიერი მესამე ნახევარფინალი დაგებრუნდება. უფრო მაგარი შოუდი, უფრო გრანდიოზული სანახაობი. დროები! ნიჭიერის მესამე ნახევარფინალი. კონკურსანტები, ვინც ყველა აალაპარაკა. უკრაინელი აკრობატები. სოფლიოს ჩემპიონი სტანტერ 13. ოუ, ყველა ღიმილი დავხარ ჯობს. აი ისინი პრინციპში უკვე აქ მეყოლებიან სანამ ეს დამთავრდება, ხო? ხო. ლევან მასპინძელი. Yes! გამარჯობათ კიდევ ერთხელ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით სამწუხაროდ. რაღაც მომენტში არ მიყვარს ხოლმე ეს პირველი ნაწილი ამ ყველაფრის, იმიტომ რომ მარტო ორი გადადის ხოლმე, ორი მონაწილე და უკვე ყავს ერთი. ჯერჯერობით არ ვიცით არის თუ არა ფინალისტი. მაგრამ გვაქვს შანსი. კი ბატონო, შანსი გვაქვს. მაგრამ აი რაღაცა, აი დავფრინავ, იმიტომ რომ ვარ ერთ-ერთი კანდიდატი, რომელიც შეიძლება მოხდეს ფინალში და აი აი ძალიან ბედნიერი ხარ, ძალიან გიხარია. ძალიან კარგი. სერგი, მოდი, მოდი ჩემთან. ძალიან გულ შემატკივრობდი, შენ ძალიან კარგად იცი ეს ყველაფერი. აბა რას ფიქრო, ეხა მე, ეხა მაინც გიხარი რა მე, იმიტომ რომ არანორმალური ემოციები უნდა იყოს წესით, შენში დაგროვებული. უბედნიერესი ადამიანი ვარ და პირველ რიგში დიდ მადლობას უხდი ჟიურის წევრებს, რომ გადამიყვანეს და ჩათვალეს, რომ ვიყავი ფავორიტი და რა თქმა უნდა, ჩემ გულ შემატკივრებს უხდი მათ დიდ მადლობას. ძალიან კარგი, სერგი ჟიურის ფავორიტი უკვე აქ ყავს, მეგობრებო. და ცოტა ხანში შემოგვიერთება კიდევ, ოპ, მოვიდა ხალხის რჩეული. როგორ ხარ? მე ცუდა, ცუდა და კარგაც არ ვიცი როგორ ხარ. მეც არეული მაქვს ემოციები, მინდა გითხრა. აბა, ერთი წუთი. აბა გითხარი. ოპა, როგორ მოხდება? როგორ მოხდება? არ გამოვიდოდა მას. არა, ვიცი შეტყვილა. არა, კაროჭე. არა, გითხარი. ეს იმხელა ემოციაა, სანამ არ გავაანალიზებ ბოლომდე არ ველოდი. ყოველთვის რაღაცა პესიმისტურად ვარ ხოლმე ბოლომდე განწყობილი. მოდი ამას ჩახუტება, ამშვიდებს. გაზოქცემე ჩემს ენერგიას და კიდევ ერთხელ გილოცავ. მოკლედ უკვე ყავს ორი ფინალისტი, რომელიც იქნება ფინალში აუცილებლად და აუცილებლად უნდა იაქტიუროს მაყურებელმა, თქვენ ინტერნეტ მომხმარებლებმა იაქტიუროთ იმისთვის, რომ ამ ორ ძალიან კარგ და მშვენიერ მონაწილეს შემდგომში კიდევ ორი ნახევარფინალის შემდგომ შეუერთდნენ. ოჰო, მეც მომაწერე, მეც მომაწერე. კარგია. მოკლედ, ეხლა მაკა გვეტყვის უკვე რა ხდება საგას შემთხვევაში? საგას შემთხვევაში ამ წამს ზუსტად დავპოსტე სურათი, სად უნდა გადავიდნენ საგას Facebook-ის გვერდზე, ერთ-ერთ თაბში, სადაც არის მოცემული დიმა გოზალიშვილის სურათი და სახელი და ქვემოთ შეგიძლიათ ხმის მიცემა და თქვენ შეგიძლიათ დაუჭიროთ მხარი ამ 24 საათის განმავლობაში და ხვალ ღამე ზუსტად აი ამ დროს შეწყდება ხმის მიცემა და თქვენ ვეღარ დაუჭერთ მხარ დიმას, ამიტომ გამოიყენეთ 24 საათი, მიეზით ხმა
დიმიტრიმ კიდევ ერთხელ იხილოთ ის ნიჭიერი სცენაზე. დიმიტრი შესაძლებელია რომ მოხდეს ფინალში და შეუერთდეს ჩვენს კარგ მონაწილეებს. ყავს თუმარი კიდევ ერთხელ. როგორ გძანდებით? მადლობთ, კარგი. აი ესეთი ის ბოლოს კენ შემოგინახეს, როგორ ხედავთ, რომ ყველაზე ამაღლებული ემოციები გვითხრათ თქვენი. როგორ ფიქრობთ? ლოგიკურად დამთავრდა, ხო? აბსოლუტურად. პირველად აბსოლუტურად ზუსტად დაემთხვა ჩემი პირადი აზრები და დღევანდელი. კი, სხვათა შორის მეც არ ვამბობდი, მაგრამ მეც დაახლოებით ესე ვფიქრობდი, რომ ეს ყველაფერი ესე მოხდებოდა, მოკლედ. ძალიან კარგია და კიდევ ერთხელ მარაჩო. კი, ძალიან კარგი ხარ. ძალიან კარგი. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენ უკვე ვასრულებთ ჩვენს ჩართვას. ყავს ორი ფინალისტი, როგორც გითხარით და გავიმეორე ძალიან ბევრჯერ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერებაა ჩვენს აჭარანეთის ინტერნეტ ოთახში. მოკლედ, შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ უკვე შემდგომ ლაივზე, სადაც კიდევ 9 მონაწილე იქნება, რომლიდანაც კიდევ ორი შეირჩევა ფინალისტვის და პლუს ერთ დაასახელებს საგა, რომელსაც ექნება შანსი, როგორც დიმიტრის, რომ იყოს ფინალში უკვე. შემოგვიერთ და ისევ შემოგვიერთ და კიდევ ერთხელ დიმიტრი და შემოგვიერთ და დიმიტრის დედა, მოგძანდით და გითხარით თქვენი ემოციები. ელოდით თუ არ ელოდით? და არ ველოდი ნამდვილად. ბოლოს სურპრიზი იყო ჩემთვის. ძალიან უხარია, ძალიან ემოციებში, ესეთი არ მინახავს მე ეს ბიჭი, ცოტა დაბნეულია მე მგონი, მაგრამ სიხარულით არის დაბნეული. კი, ანუ დაბადების დღე მოგილოცათ რეალურად. კი, კი და აქვს შანსი. ხარი არ მიმიგრა წორო. აქვს შანსი იმისი, რომ ფინალშიც გაგახაროთ. აქვს შანსი, რომ ფინალში გადასვლით გავახარო. კი, კი, კი. რატო ხარ ეგეთი მოწყენილი? არასდროს არ ხარ ეგეთი მოწყენილი. აა, ისე გიხარო და ხმა ჩაგეხლიჭა. მოკლედ, ჩვენ უკვე ყველაფერი ვიცით. ველოდებით უკვე შემდეგ ლაივ, შემდეგ ორშაბათს, რომელშიც აუცილებლად უნდა იყოთ აქტიურები და აუცილებლად უგულშემატკივროთ თქვენს რჩეულებს იმისათვის, რომ აი ზუსტად ესე ჩემთან როგორც დგანან დღეს, ზუსტად ესე იდგნენ თქვენი რჩეულები შემდეგ ორშაბათს აჭარანეთის ინტერნეტ ოთახში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და შევხვდებით მომავალ ორშაბათს. კარგად. გილოცავთ კიდევ ერთხელ, მეგობრებო. ხოჩა, ხოჩა, კარგები ხართ. მადლობა დიდი. პირიქით მადლობა.